მადლობისა. ზამთარი მოვიდა 2 დეკემბერია და საქმიან დილას ჩვეულად და საქმიანად BMG-ს გუნდის წევრებთან TV პირველზე ვიწყებთ. საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის წინასწარის შეფასებით მიმდინარე წლის ოქტომბერში წინა წლის ოქტომბერთან შედარებით ეკონომიკა 5.7%-ით გაიზარდა. 10 თვის ჯამში იანვარ-ოქტომბერში ეკონომიკის ზრდის ტემპი 5.1%-ია. მესამე კვარტალში კი ზრდა 5.7%-ს უტოლდება. 2018 წელს საქართველოს ეკონომიკა 4.8%-ით არის გაზრდილი, 2019 წლისათვის კი მთავრობა 4.9%-იან ეკონომიკურ ზრდას პროგნოზირებს. საერთაშორისო სავალუტო ფონდი და მსოფლიო ბანკი 2019 წლისათვის ქვეყნის ეკონომიკის 4.6%-იან ეკონომიკურ ზრდის პროგნოზდებენ ამ დრომდე. საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა გაზრდილი ხარჯების გამო სავარაუდოდ ვადაზე ადრე ამოიწურება. სახელმწიფო ხაზინის მონაცემებით 29 ნოემბრის მდგომარეობით პროგრამის 554 მილიონიანი ბიუჯეტიდან 745.1 მილიონი ლარი უკვე დახარჯული და ათვისებული იყო. შესაბამისად 2019 წლის ბოლომდე პროგრამის ერთი თვისათვის მხოლოდ 9 მილიონი რჩება. თავს და ჯანმრთელობას უნდა მოუფრთხილდეთ მეტად, ღიმილიც არ დაგვაუწყდეს და ეს უკანასკნელი სულ მალე თქვენი საბანკო ანგარიშის პირდაპირ მნიშვნელობით კავშირში იქნება. საქართველოს ბანკმა, რომელმაც მომავალი წელი ინოვაციების წლად გამოაცხადა, პირველად რეგიონში მომხმარებელს მეტროთი მგზავრობა კამერის იდენტიფიკატორის, ეგრეთ წოდებული face recognizer-ის, იგივე ღიმილით გადახდის შესაძლებლობა მისცა. როგორ მუშაობს სისტემა და რამდენად სწრაფი და უსაფრთხოა ინოვაციური პროდუქტი, რომლის ანალოგიც ევროპის ბევრ ქვეყანაშიც ჯერ დანერგილი არ არის. დავით ბეჟიაშვილი, საქართველოს ბანკის პარტნიორებთან ურთიერთობის დეპარტამენტის დირექტორი გაგვარკვევს სულ ცოტა ხანში დეტალებში. საქმიანი დილის მაყურებლისათვის ორშაბათიდან საქმიან კვირას IMF-ის რეზიდენტ წარმომადგენელთან სელიმ ჩეკირთან შოთა ტყეშელაშვილის მომზადებული ინტერვიუთი დავიწყებთ. როგორ აფასებს საერთაშორისო სავალუტო ფონდი გაზრდილი ინფლაციის საპასუხოდ ეროვნული ბანკის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას მონეტარული პოლიტიკის გამკაცრებასთან დაკავშირებით, როდის შეიძლება შემცირდეს ინფლაცია და რა გავლენა შეიძლება ჰქონდეს მას ქვეყნის ეკონომიკურ ზრდაზე. როგორია რეკომენდაციები და რამდენად თანმიმდევრულია კობა გონეტაძის უწყება მიმდინარე გამოწვევების საპასუხოდ ინტერვიუში მოვისმენთ. ვიდრე ბაკურიანი პლაზას პირველი ბლოკი სრულდება და სიახლეებს ან კომპლექსის მშენებლობაზე კობახიძე გაგვაცნობს, ამის პარალელურად ვუმასპინძლებთ სანდრო კანდელაკს, რომელიც თბილისის მერიის და ევროკავშირის ერთობლივი პროექტის ბიზნეს აქსელერატორის სპარკის მენეჯერია. მათ უკვე მოასწრეს და დედაქალაქში ინოვაციების მოზიდვაში 400-მდე მცირე და საშუალო მეწარმის დახმარება შეძლეს, თუმცა წინ კიდევ ბევრი ამბიციური გეგმაა, სტუმრობაც ამას მიეძღვნება. მოკლედ დავველოდოთ საქმიან დილას საინტერესო ზამთრის პირველი დღის სპიკერებს ახალი ამბებით ბაკურიანიდან და თბილისიდან. ამასობაში მსოფლიო შავი პარასკევის მონაგარს ითვლის ოფიციალური მონაცემები ჯერ მხოლოდ შეერთებული შტატებიდან არის, სადაც ყველა დროის ყველა რეკორდის მოხსნაზე აცხადებენ. ავანგარდში, რა თქმა უნდა, ონლაინ გაყიდვებია და ნავაჭრი 7.5 მილიარდ დოლარს აჭარბებს. ეს მხოლოდ შეერთებული შტატების მონაცემებით. ტრადიციულად Forbes-ის განახლებული სტატისტიკით წარდგებით თქვენს წინაშე და საინტერესო მონაცემებსაც გაგიზიარებთ. და კიდევ ერთი. დღეს მამუკა ხაზარაძის და ბადრი ჯაფარიძის საქმეზე მორიგი განხილვა გაიმართება. პროცესი 12 საათზეა ჩანიშნული და მასზე მხარეებმა შესავალი სიტყვები უნდა წარმოთქვან. უკანონო შემოსავლის ლეგალიზების ფაქტებზე აღძრული საქმის განხილვის მხოლოდ შესავალი მიდის, მაშინ როდესაც გაცილებით მძიმე ამ საქმიდან გამოწვეული ზიანი, რაც რეპუტაციულად, მათ შორის ფინანსურადაც საქართველოს ამ პერიოდში მიადგა. შუა დღეს შემდეგ უკვე საქმის კურსში ჩაგაყენებთ BMG-ის სხვა ეთერებით ამ თემებთან დაკავშირებით. დილა მშვიდობის, მოგესალმებით ყველას. წარმოგიდგენ საქმიან დილას. დღეს დაახლოებით 10 საათიდან კიდევ ბევრი სხვა, ასე ვთქვათ, სასამართლო პროცესთან დაკავშირებული თემები იქნება TV პირველის პირდაპირ ეთერში. საუბარია ნიკამელიას სასამართლო პროცესებზე, რომელიც დაახლოებით 10 საათიდან ამ შემთხვევაში ესტაფეტას უკვე პერიოდულად, ან მუდმივად გადაიბარებს TV პირველის საინფორმაციო სამსახური და სწორედ ამის გაშუქება მოხდება. მანამდე კი მაქვს პატივი ანა ლაპიაშვილთან ერთად წარმოგიდგინოთ დეკემბრის ზამთრის ამ შემთხვევაში შემიძლია ვთქვა. პირველი სამუშაო დღის საქმიანი დილა, დღეს 2 დეკემბერია, ყველას წარმატებულ, ბედნიერ და ბარაქიან კვირეულს გისურვებთ. ტრადიციულად ვიწყებთ ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი თემით. ექიმი ვაჟა კვლავ სატუსაღოშია და რაიმე კონკრეტული მიმართება
მისი დედაქალაქში დაბრუნების ცხინვალის იზოლატორიდან არც არსებობს ჯერჯერობით. საკითხში ჩართულია უკლებლივ ყველა. თუმცა ისიც ფაქტია, რომ ისეთ ორგანიზაციას როგორც წითელი ჯვარია საკმაოდ უჭირს კომუნიცირება ოკუპირებულ ცხინვალში ადგილობრივ ადმინისტრაციასთან. შესაძლოა კონტაქტი იყო მეჯერას, თუმცა ფაქტია, რომ ჩვენამდე სულ ორჯერ არის მოსული საჯარო ინფორმაცია, რომ ექიმი ვაჟა გაფრინდაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა არის სტაბილური. იგი ნორმალურ პირობებში იმყოფება, არის მხნედ და მისი ცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება. დრო სჭირდება, რომ ცხინვალის დროებითი იზოლატორის ცხინვალის დროებითი მესვეურების ყურებამდე მივიდეს რუსეთის საგარეო საქმეთა ყოფილი მინისტრის მოადგილეს კარასინის განცხადებაც, რომ ვაჟა გაფრინდაშვილი მალე დაუბრუნდება ოჯახს, ალბათ მეტი დრო სჭირდება მსოფლიოს საერთაშორისო და ადგილობრივი ჰუმანიტარული ორგანიზაციების შეგონებას, რომ ექიმების დაპატიმრება ესეთი ფორმით და ესეთი აბსურდული ბრალდებით არ უნდა ხდებოდეს იმ ფონზე, რომ ექიმ ვაჟასთან ერთად და სხვათა შორის მისი დატუსაღების მერეც კიდევ ბევრი საქართველოს მოქალაქე დააპატიმრეს ეგრეთ წოდებული საზღვრის გადაკვეთასთან დაკავშირებით, თუმცა ეთყობა იმ აღიარებით, რასაც არ იზიარებს და აწერს ხელს ექიმი ვაჟას, სწორედ ერთად მან საზღვარი დაარღვია, იმ აღიარებით გამოუშვეს ყველა სხვა დანარჩენი. შესაბამისად ვართ იქ, სადაც ვართ. მაგრამ სამწუხაროა ამ ამბავში, რომ ექიმი ვაჟა კვლავ ცხინვალშია და საერთაშორისო თანამეგობრობის ხმა არ ისმის ისე ჯეროვნად, როგორც უნდა ისმოდეს, აქ ალბათ საქართველოს უნდა იყოს ტონის მიმცემი, მაგრამ ვერ ვართ. ამასაც თავისი მიზეზები აქვს და სიფრთხილეები და კიდევ ძალიან დიდხანს გამყვება ვაჟა ექიმთან დაკავშირებული რამდენიმე თემა, რომელიც მის მიყურადებას, მოსმენებს და თვალყურის დევნებას უკავშირდება. აი მაინტერესებს ამ დროს სად ვართ ჩვენ, ანუ ქართული სახელმწიფო, რომელიც ძირითადად მხოლოდ ადგილობრივ ტელესივრცეში ბრექით არის დაკავშირებული. ვაჟა გაფრინდაშვილის გათავისუფლება რომში რუსეთის საელჩოსთანაც მოითხოვეს. ვაჟა ექიმი 24 დღეა ცხინვალის იზოლატორშია, ოკუპირებულ ტერიტორიაზე ის 9 ნოემბერს დააკავეს და ორთვიანი პატიმრობა შეუფარდეს. რუსეთის საელჩოსთან ვაპროტესტებ ცხინვალის ოკუპირებულ ტერიტორიაზე ბატონ ვაჟა გაფრინდაშვილის პატიმრობას, ვიზიარებთ მის აზრს, რომ საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიები არ განეკუთვნება რუსეთს და უმობ რუსეთის ოკუპაციას. საერთოდ მოქალაქის მორალური და მოქალაქეობრივი ვალდებულება, რომ გააპროტესტოს, არასოდეს არ მიიღოს ის მოცემულობა, რომელსაც თავს გვახოს რუსეთი, არასოდეს არ აღიარა და არც აღიარებს დარწმუნებული ვარ უკანონო საზღვრების გადმოწევას, ის არის საქართველოს მოქალაქე და ასე რომ ჩვენი ვალდებულება მას გვერდში დაუდგეთ და მოვითხოვოთ სამართლიანობა ჩვენი ქვეყნის ერთიანობისთვის. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ წინა საახალწლო ეთერებში ვაჟა გაფრინდაშვილის შესახებ ამბებს ამ ფორმით აღარ მოვყვებით, თუმცა რა მნიშვნელობა აქვს ეთერებს, უბრალოდ ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ვაჟა ექიმისათვის 2020 წელი ოკუპირებულ ტერიტორიაზე კი არა, ოჯახთან ერთად შუშხუნა ღვინით ხელში დადგება. ვაჟა ექიმი კვლავ პატიმრობაში რჩება, მსოფლიო კი წინა საახალწლო თუ წინა საშობაო ტრადიციებს მიჰყვება. შავი პარასკევი აქტუალური თემა იყო გასული კვირის ბოლოდან მოყოლებული მთელ უქმეებზე. ვინ როგორი ნადავლით დაასრულა წლევანდელი შავი პარასკევი ეს ცალკე თემა, მაგრამ ფასტაკლების გარეშე რომ შედგა რობერტო კავალის გასხვისების გარიგება, ეს ფაქტია. ბლუმბერგის ინფორმაციით მოდის სახლი რობერტო კავალი არაბთა გაერთიანებულ საამიროებში მცხოვრებმა ბიზნესმენმა ჰუსეინ საჯვანი მიყიდა. გარიგების ღირებულება კი ჯერჯერობით არ ზუსტდება. შეთანხმება 28 ნოემბერს საჯვანის საინვესტიციო კომპანიის შუამავლობით არის გაფორმებული. ის რომ Vision Investment-ი რობერტო კავალის 100%-იანი წილის გაყიდვას აპირებდა, ამაზე უცხოურ მედიაში ჯერ კიდევ სხვათა შორის ივლისში დაიწერა და მაშინ Wall Street Journal-ი წერდა, რომ კომპანია 160 მილიონ ევროდ ფასობდა. ამ გარიგების გაფორმებამდე კავალი იტალიურ საინვესტიციო კომპანია Clessidra-ს ეკუთვნოდა. მან მოდის სახლის 90%-იანი წილი 2015 წელს არაოფიციალური მონაცემებით 390 მილიონ ევროდ შეიძინა, კიდევ 10% კი თავად რობერტო კავალის დარჩა. ჰუსეინ საჯვანი თავად დეველოპერული კომპანია დამაკ პროპერტის დამფუძნებელი და ხელმძღვანელია. სხვათა შორის Forbes-ის მილიარდერთა რეიტინგში ის $1.9 მილიონი არის მოხვედრილი და 962 პოზიციას იკავებს. ერთ-ერთი ყველაზე აქტიური ინვესტორთაგანია არაბეთის სამყაროდან. ესეთი სიახლე არის, თუმცა მოდი კიდევ ერთ თემას დავუბრუნდეთ, ეს არის შავი პარასკევი, რომელმაც მართლა ყველა რეკორდი მოხსნა და დღეღამის განმავლობაში $7.4 მილიარდი ეს არის მინიმალური თანხა, რაც დაიხარჯა და აქედან მომხმარებელთა
უმეტესობამ თითქმის 3 მილიარდი smartphone-ების საშუალებით გადაიხადეს. რომელი ბრენდები, კომპანიები და პროდუქცია წელს ყველაზე მოთხოვნადი და რაცვლილებებია ციფრულ ონლაინ შოპინგში წინა წელთან შედარებით Salesforce-ის და Forbes-ის მონაცემების მიხედვით მოდი მცირედი შეჯამება გავაკეთოთ 2019 წლის შავი პარასკევისა ამაზე მარიამ ადამია მოგვიყვება. Online შავი პარასკევის რეკორდი წელს 7 მილიარდ 400 მილიონი ამერიკული დოლარია. თუმცა ეს მხოლოდ ამერიკის შეერთებულ შტატებში ინტერნეტ მაღაზიებში დახარჯული თანხა არაც. გასული წლის მაჩვენებელს 14%-ით აღემატება. 2018 წელს ამერიკელებმა ინტერნეტში შავ პარასკევს 6 მილიარდ 220 მილიონი დოლარი დახარჯეს. აქედან 2 მილიარდი დოლარის ტრანზაქციები smartphone-ების საშუალებით განხორციელდა. თუმცა წელს ეს მაჩვენებელი 2 მილიარდ 900 მილიონ დოლარამდე გაიზარდა. საინტერესოა რა იყიდეს ადამიანებმა ერთი დღის განმავლობაში. Salesforce-ის თანახმად ყველაზე მოთხოვნადი ტექნოლოგიური ბრენდებია. Top 5 კი ასე გამოიყურება: PlayStation, Nintendo, Apple, Xbox და Google. ხოლო Top 5 რიტეილერ კომპანია Amazon, Walmart, Target, GameStop და Best Buy-ა. რაც შეეხება ყველაზე მოთხოვნად პროდუქციას, ნოუთბუქები, AirPod-ები და Samsung-ის ტელევიზორები გამოიკვეთა. ასეთია რეკორდული 2019 წლის შავი პარასკევი, თუმცა ანალიტიკოსები ვარაუდობენ, რომ დღე-ღამეში დახარჯული თანხის მიხედვით მაჩვენებლებს კიბერ ორშაბათი, ანუ პირველი ორშაბათი გადააჭარბებს მადლიერების დღის შემდეგ, რაც იმას ნიშნავს, რომ დღეს 2 დეკემბერს ეს რეკორდი განახლდება და დაახლოებით 9 მილიარდ 400 მილიონ დოლარს შეადგენს. ექსპერტები გვაფრთხილებდნენ, რომ შავ პარასკევს არ გვეყიდა Apple-ის მოწყობილობები, რადგან მიუხედავად იმისა, რომ ტექნიკის მრავალი მაღაზია გვთავაზობს სარფიან გარიგებას შავი პარასკევისთვის, წელს Apple მათ შორის არ იყო. როგორც წესი, კომპანია არ უკეთებს ფასდაკლებას საკუთარ პროდუქციას Black Friday-ისთვის და შობას ელოდება, თუმცა მომხმარებლებმა როგორც ჩანს ეს რჩევა არ გაითვალისწინეს და მაინც Apple-ის პროდუქცია ლიდერ პოზიციებზეა. 2019 წლის შავი პარასკევისთვის ტელევიზორები, სახლის ჭკვიანი მოწყობილობები, სათამაშო კონსოლერები, ვიდეო თამაშები და სამზარეულოს ტექნიკა კი საუკეთესო არჩევანი უნდა ყოფილიყო, რომლებსაც ექსპერტები გვირჩევდნენ, თუმცა თუ კი ჯერ ვერ მოასწარით სასურველი პროდუქციის შეძენა, შანსი დღესაც გაქვთ და თანაც, როგორც ამბობენ, გაცილებით სარფიანი ვიდრე შავ პარასკევს. Ой. სოფლიოში შავ პარასკევად წოდებულ გლობალური გაყიდვების ფასდაკლების, სეილების დღეს დაამტყვია ასევე საქართველოს მთავრობამ მათი თქმით უპრეცედენტო საპრივატიზაციო საინვესტიციო გეგმის წარდგენაც. რა რეაქცია ჰქონდა ამაზე ბიზნესს და მათ კომენტარებს სულ მალე მოვისმენ, თუმცა ფაქტია და სრულად ვეთანხმები ანალიტიკაში ელენე კვანჭილაშვილის შეფასებას, რომ ფორმატი ამ პრეზენტაციისა შესაძლოა უფრო შინაარსიანიც ყოფილიყო. შესაძლოა ბიზნესს არც ჰქონოდა საჯარო კითხვები პრეზენტაციის წარმოდგენებთან, ანუ საქართველოს მთავრობასთან. ბიზნესს თუ უჭირს დიდად არ უყვარს საჯაროობა და არ უშვებს როგორც ასეთი საჯაროობის პლატფორმებს, თუმცა ეს უკვე მე მგონი მამაჩვენოზე უკეთ ვისწავლეთ. ღმერთმა დაიფაროს საქართველოს და მისი ბიზნესი, თუმცა რეალობა ამ პრეზენტაციაზე გვაქვს შემდეგი. საქართველოს მთავრობამ ბიზნეს პარასკევს 117 საპრივატიზაციო ობიექტის სია ნუსხა წარუდგინა 150 მილიონი ლარის ღირებულებით და 2500 ადამიანის დასაქმების პერსპექტივით. ობიექტები ეკონომიკის სამინისტროს სახელმწიფო ქონების ეროვნულმა სააგენტომ მოამზადა. მოდი მოვისმინოთ პრემიერ-მინისტრის კომენტარი. 100 საინვესტიციო პროექტი. ფაქტობრივად ოქტომბერში ჩვენ მიუხედავად ამ ყველაფრისა, ზოგიერთი კოლეგების ხულიგნობისა ეკონომიკური ზრდა ჰქონდა 5 და 7%, 10 თვის მასშტაბით ჩვენ ჰქონდა ზრდა 5 და 1%, რა თქმა უნდა ეს არ არის საკმარისი. რა თქმა უნდა ჩვენს ეკონომიკას ჭირდება მეტად უფრო სწრაფი ეკონომიკური ზრდა, სწორედ ამიტომ გადავდგით ჩვენ ეს ნაბიჯი და სწორედ ამიტომ ყველა ის აქტივი განსაკუთრებით სახელმწიფო საკუთრებაში, რომელიც არსებობს, რომელიც არ არის სრულად ჩართული ეკონომიკურ ბრუნვაში, ჩვენ რაც შეიძლება სწრაფად უნდა გავაცოცხლოთ. სახელმწიფო ქონების ეროვნული სააგენტო ყველა დაინტერესებულ პირს გამარტივებულ პროცედურებს შესთავაზებს, რომელიც გულისხმობს გამზადებულ საინვესტიციო პაკეტებს, მათ შორის უძრავი ქონების განვითარების შესაძლებლობას გენერალური განაშენიანების გეგმის გათვალისწინებით, ასევე წინასწარ არის მოგვარებული ყველა იურიდიული საკითხი, როგორიცაა შეფასება, ქონების რეგისტრაცია, საზღვრების დაზუსტება და სხვა. თუმცა ეს არ არის პირველი პროექტი, რომელიც სახელმწიფო ეროვნული ქონების ეროვნულმა სააგენტომ მოამზადა. მანამდე იყო 50 ქონება შენის სასტუმროსთვის, ასე ერქვა ეკონომიკის სამინისტროს სიპის მიერ რამდენიმე წლის წინ ბიზნესისთვის შეთავაზებულ პაკეტს.
რომელიც კერძო სექტორს საქართველოს მასშტაბით სახელმწიფოს ბალანსზე არსებული ქონების შეწყვილებას თავაზობდა საინვესტიციო ვალდებულებით. ადგილზე სასტუმროები უნდა მოწყობილიყო, ხო და BMG მას გამოითხოვა საჯარო ინფორმაცია 2016 წლიდან დღემდე 50 ობიექტიდან რამდენია გასვისებული, რამდენ კომპანიას აქვს ვალდებულებები შესრულებული და რამდენს არა. მივიღეთ ეს სურათი, რომ სახელმწიფო ქონების ეროვნული სააგენტოს მიერ BMG-ისთვის აი ამ მიწოდებულ ინფორმაციაში აღნიშნულია, რომ 3 წელიწადში სახელმწიფომ 50 ობიექტიდან მხოლოდ 9-ის 25-ის გასვისება მოახერხა და ამ პროექტის მიხედვით გათვალისწინებულია, რომ გასვისებულ ობიექტებში სრულად 98 მილიონი 600.000 ლარისა და 6.5 მილიონი დოლარის ინვესტიცია უნდა ჩაიდოს. მოკლედ ეს იმ შემთხვევაში მოხდება, თუ ყველა მყიდველი ხელშეკრულებით დაკისრებულ ვალდებულებას შეასრულებს. თუმცა უწყების მიერ მოწოდებული დოკუმენტაციიდან ირკვევა, რომ ყველა მყიდველს ადგილზე ინვესტიციის ჩადებულების ვალდებულება ხელშეკრულებით გაწერილი არ აქვს. და აქ შედარებით სერიოზული კითხვები იკვეთება, რომელიც სხვადასხვა საეჭვო გარიგებებს მიგვანიშნებს, თუ მასზე არ იქნება მწყობრი პასუხი გაცემული, რაც აუცილებლად მიუბრუნდებით გულისხმობს სხვადასხვა კრიტერიუმებით გაცემულ ან გაყიდულ სახელმწიფო ქონებას, რომ სადაც შეიძლება განსხვავება ფასშიც იყოს, ან სხვა კრიტერიუმში, მოკლედ დასადგენია, რა კრიტერიუმით მოხდა გადარჩევა და მე მგონი თუ აღმოვაჩენთ ესეც არ იქნება რთული დასადგენი, რა იქნება რეალური მიზეზი. შედეგიც ნათელია, რომ შედარებით ნათელია ის ამბავი, რომ კარგახანია ვერ გაყიდულა ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი ობიექტი, რომელიც ამ სიაში ანუ სახელმწიფოს მიერ დაანონსებულ სიაში კვლავ მოხდა, ეს არის თბილისის ცენტრში აღმაშენებლის გამზირზე 60 ნომერში მდებარე 8350 კვადრატულ მეტრზე მიწის ფართობზე განთავსებული შენობა, ეგრეთ წოდებული მიხაილოვის საავადმყოფო და ამ ტერიტორიის საწყისი ღირებულება 35 მილიონი ლარია. სახელმწიფო ინვესტორებისგან 48 თვიან ვადაში ადგილზე სასტუმროს ან კომერციული საოფისე დანიშნულების ობიექტის მშენებლობას ითხოვს. ეკონომიკის მინისტრი თვლის, რომ პარასკევის პრეზენტაცია მათ შორის წვრილი ბიზნესისთვისაც გაკეთებული შეთავაზებაა და მუდმივად განახლებადი საპრივატიზაციო ობიექტების ნუსხა ინვესტიციების ქვეყნის გარედან თუ შიგნიდან ზრდას მოხმარდება და რეალურ სტიმულს მისცემს. მოусმინოთ ნათია თურნავას. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ჩვენ დღეს შეთავაზება გავუკეთეთ არა მაინც და მაინც მსხვილ ბიზნესს, არამედ პირველ რიგში მცირე ბიზნესს და ის სათბორე და ის დაუშვათ მცირე ფერმერული მეურნეობა ასევე სადღაც რეგიონში დაასაქმებს 10 ან 20 ადამიანს და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. თუმცა ნამდვილად მსხვილ ობიექტებსაც იხილავთ, ამ ობიექტებს შორისაც არის მსხვილი ობიექტები, მაგალითად ყოფილი მიხაილოვის საავადმყოფო, ეგეც არის შეტანილი, ნახავთ აუქციონზე. ასევე გეტყვით, რომ ეს მუდმივად შევსებადი სია იქნება და წყნეთის აგარაკები უახლოეს დღეებში იქნება ატვირთული ვამთავრებთ იქ უბრალოდ შეფასების პროცესი. BMG მოახერხა და ჩაწერა რამდენიმე ბიზნესმენის, რომელიც დაესწრო ამ პრეზენტაციას, მოვისმინოთ მათი, ანუ ადგილობრივი პოტენციური მყიდველების თუ ინვესტორების მოსაზრებები ამ შეთავაზებაზე. მოუწოდებ მთავრობას, რომ არა მარტო ეს პროექტები, არამედ არის ძალიან მსხვილი, დიდი ენერგეტიკული მათ შორის პროექტები, რომელთა პრივატიზაცია აუცილებელი მათ შორის, ორი თბოსადგური, რომელიც სახელმწიფომ ააშენა და მგონია, რომ კერძო მშენებლობის შემთხვევაში კერძო კომპანიის უფრო ეფექტიანად აშენდებოდა. არის სახელმწიფო ელექტროსისტემა, რომელიც მე ვფიქრობ, რომ უფრო ეფექტიანი გახდება თუ კი კერძო მენეჯმენტის შევა. მთავრობა უნდა იყოს უფრო თამამი, ვიდრე დღეს არის და ამას პროექტთან ერთად, აი ამ თქვა საინვესტიციო პროექტთან ერთად გამოიტანოს გაცილებით მსხვილი დიდი პროექტები. ჯობია გვიან ვიდრე არასდროს. ბროშურა მაქვს და მივდივართ რომ განვიხილოთ რა პროექტები შეიძლება რომ განვახორციელოთ. მნიშვნელოვანი არის რომ ეს პროექტები უკვე წინასწარ არის დამტკიცებული როგორც ნებართვების კუთხით და ამ შემდეგ და როგორც ჩვენ გვესმის უბრალოდ მარტივი იქნება ინვესტიციების განხორციელება ვიდრე მანამდე იყო. აი ესეთი ინიციატივები მნიშვნელოვანი იქნება რომ ინვესტორები მოვიზიდოთ, ინვესტიციები მოვიდოს ქვეყანამ და შეიქმნოს ახალი სამუშაო ადგილები. დასავლეთ საქართველოს ძალიან საინტერესოა და ვუყურებთ რამოდენიმე მიმართულებას. არწმუნებული ვარ, რომ სახელმწიფოს მფლობელობაში არსებული ობიექტები ყოველთვის საინტერესო იყო, შენობები თვითონ და როგორც ჩვენი ჯგუფი რომ აშენებს რაღაცა პაულობთ ყოველთვის ისეთ განსაკუთრებულ შენობას, არწმუნებული რომ რაღაცას აღმოვაჩენთ. დღეს რაც აქვს, დღეს რაც მომეწონა და რაც გავიგე პრეზენტაციაში ობიექტებს აქვს ის დანიშნულებები და ის რაღაცა გეგმები, რომელიც შეიძლება ყველაზე სწორი იყოს ამ რეგიონში აი ამ ადგილას განვითარების.
ამ პრეზენტაციას არ დაესწრო ეკონომიკის მოქმედი მინისტრის ნათია თურნავას მიერ 10 მაისს ნომინირებული მოადგილე სწორედ ინვესტიციების, შემდგომ უკვე ტექნოლოგიების და ბევრი სხვა მიმართულების კურატორი ნიკოლოზ ალავიძე ბიზნესიდან მთავრობაში ენთუზიაზმით გადაბარგებული ნიკა ალავიძე საქართველოს მთავრობას ტოვებს ის ამას საკუთარი განცხადების საფუძველზე აკეთებს, რასაც მისი ყოფილი უწყება ეკონომიკის სამინისტროს ადასტურებს. ვინ ჩაანაცვლებს ნიკას ამ პოზიციაზე უცნობია. ისევე როგორც ჩვენი ინფორმაციით, საკადრო ცვლილებები შესაძლოა მათ შორის სტრუქტურული ცვლილებებიც ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროში გაგრძელდეს კიდეც. რაც შეეხება ნიკა ალავიძეს, იგი 7 თვიანი სამთავრობო მივლინების შემდეგ დიდი ალბათობით კვლავ კერძო სექტორს დაუბრუნდება. სხვადასხვა აქტივობებს შორის ნიკა ალავიძეს მისი მშობლიური ალტიჰატისთვისაც შეუძლია ალბათ უფრო აქტიურად ჩაერთოს, რომელიც თავის პარტნიორებთან ერთად ამოქოქა და იმ სიმაღლეზე აიყვანა, რომ ეს ბიზნესი არც მეტი დანაკლები 3000 მეტრზეა ზღვის დონიდან და ვისაც საშური მოგზაურობა გაინტერესებთ, არაჩვეულებრივი შტაბ-შტილებებით ეს შანსი ხელიდან არ უნდა გაუშვათ. მით უმეტეს საკმაოდ სერიოზული მოთხოვნა ამ მიმართულებით. ნიკა ალავიძეს პირადად მას უსურვებთ ნიკა ალავიძეს უსურვებ ახალი მწვერვალების დაპყრობას ბიზნესში, ის უნარიანი განათლებული მენეჯერია, წარმატებები მის პარტნიორებს ალტიჰატში და მოკითხვები BMG-სგან, დავით ჭიჭინაძეს და მამუკა ნიკოლაძეს, დარწმუნებული ვარ კიდევ ხშირად ვიხილავთ BMG-s ეთერებში ნიკა ალავიძეს სხვა, ანუ ჩვეულ ამპლუაში. დღეს ნიკა ალავიძეს ვერ დავპირდებათ ჩვენს მაყურებელს მასთან საუბარს, თუმცა უხსტუმრიანობა და საინტერესო თემები აუცილებლად გვექნება და სულ რამდენიმე წუთში გადავხედავთ ბიზნეს სიახლეების პირველ კოლაჟსაც. ეს 23 წლისათვის სამხრეთის გაზის დერეფნის პროექტით საქართველოს წელიწადში 1.1 მილიარდ კუბურ მეტრ ბუნებრივ აირს სატრანზიტო წილის სახით მიიღებს ტრანსადრიატიკული გასადენის დაფის, რომელიც არის ბოლო კომპონენტი სამხრეთ გაზის დერეფნის და რომელიც ითვალისწინებს აზერბაიჯანული ბუნებრივი აირის ტრანსპორტირებას ევროპაში 90%-ზე მეტი არის რეალიზებული. საქართველოს პრემიერ-მინისტრმა გიორგი გახარიამ თურქეთისა და აზერბაიჯანის პრეზიდენტებთან რეჯეპ ტაიპ ერდოღანთან და ილჰამ ალიევთან ერთად ტანაპის პროექტის მშენებლობის დასრულებისადმი მიწვრთნელ ოფიციალურ ღონისძიებაში მიიღო მონაწილეობა. ეს ღონისძიება თურქეთში ედირნეს პროვინციაში გაიმართა. EBRD დედაქალაქსა და ქვეყნის 6 დიდ ქალაქში საქალაქო ტრანსპორტის გაუმჯობესებას ფინანსურ მხარდაჭერას გაუწევს. ახალი შეთანხმებით, რომელიც ფინანსთა სამინისტროს, თბილისის მერიასა და ევროპის რეკონსტრუქცია და განვითარების ბანკს შორის არის გაფორმებული, EBRD გამოყოფს 80 მილიონი ევროს ოდენობის ფინანსურ რესურსს, საიდანაც 65 მილიონი евро გათვალისწინებული იქნება უშუალოდ ავტობუსების შესაძენად, ხოლო 15 მილიონი евро დეპოს მშენებლობისათვის. კიდევ ერთი დახმარება, რომელსაც საქართველო მიიღებს სოციალური კეთილდღეობის მიმართულებით რეფორმების გასატარებლად არის მიმართული და ამისთვის ქვეყანა საფრანგეთისაგან 35 მილიონ ევროს მიიღებს. ეკონომიკის მინისტრის განცხადებით, საქართველოს ფოსტა გასაყიდად მზად 2 თვეში იქნება. ეს ნათია თურნავამ საპრივატიზებო ქონების ნუსხის წარმოდგენისას თქვა და მისივე განცხადებით სტრატეგიული ობიექტების საქართველოს რკინიგზის და სახელმწიფო ელექტროსისტემის გაყიდვა არ განიხილება. ერთიანი აგროპროექტის
წლებში სიღნაღის მუნიციპალიტეტში ახალი სამაცივრო მეურნეობა ამოქმედდა. სოფლის და სოფლის მეურნეობის განვითარების სააგენტოს ინფორმაციით, მეურნეობის ასაშენებლად ჯამურად 1,5 მილიონი ლარის ინვესტიცია განხორციელდა, საიდანაც 656,000 ლარი ბენეფიციარმა შეღავათიანი აგროკრედიტით მიიღო, ხოლო 525,000 ლარი სახელმწიფო გრანტის სახით. მადრიდში გამართული ზეთისხილის საერთაშორისო საბჭოს მე-60 საიუბილეო შეხვედრის ფარგლებში კი საქართველოს ოფიციალურად დასახელდა ამ ორგანიზაციის პრეზიდენტ ქვეყნად. ავეჯის მწარმოებელი კომპანია IKEA 20 წლისათვის იმაზე მეტი ენერგიის გაუმუშავებას აპირებს, ვიდრე მოიხმარს. ამისათვის Inca Foundation-მა 2,5 მილიარდი ევრო დახარჯა, რის შედეგადაც ქარის ელექტროსადგურები და მზის ენერგიის პანელები აშენებული, თუმცა ამაზე გაჩერებას არ აპირებენ. Walt Disney-ის ანიმაციურმა ფილმმა კი გაყინული 2 Frozen Second, რომლის პრემიერაც მხოლოდ 5 დღის წინ შედგა, უკვე 164 მილიონი დოლარის შემოსავალი მიიღო. შემოსავლების თვალსაზრისით ეს არის ყველაზე მკვეთრი ნახტომი ფილმის პირველი ნაწილიდან მეორე ნაწილთან შედარებით, რომლის შემოსავალი სხვათა შორის 2013 წელს იყო მხოლოდ 93 მილიონი დოლარი. შეერთებული შტატების მცხოვრებლებმა კი შავ პარასკევს რეკორდულად მაღალი 7,4 მილიარდი დოლარი დახარჯეს ონლაინ შესყიდვებზე. მიმდინარე წლის მონაცემები 1 მილიარდით მეტია გასული წლის შავი პარასკევის მონაცემზე, როცა ამერიკელების ხარჯმა შეადგინა 6 მილიარდ 220 მილიონი დოლარი. ერთში უნდა ყოფილიყავი მებაღე პოლიტიკოსის ნაცვლად, მე ნუ მიყურებ. ამას აღნიშნავს ბიზინა ივანიშვილი ბლუმბერგთან გიორგობის ბოლო დღეს გამოქვეყნებულ სტატიაში. 30 ნოემბერს გამოქვეყნდა სტატია თბილისის არეულობა ქართველი მილიარდერის ოცნებას კოშმარებით ემუქრება და პუბლიკაციის ავტორები ჰიუგო მილერი და ჰელენ ბელდველი აღნიშნავენ ქართული ოცნების თავმჯდომარის ისინი პროპორციული საარჩევნო სისტემის კანონპროექტის კენჭისყრამდე ჭორვილაში ესაუბრენ. ინტერვიუ რეალურად რამდენიმე დღით ადრე არის ჩაწერილი, თორემ ცხადი არ გაუშვებდნენ შანსხელიდან, აღენიშნათ, რომ პლანეტის უმდიდრესი ქართველი უკვე ბაბუაა. ქართული ოცნების თავმჯდომარემ ბიძინა ივანიშვილმა ბლუმბერგთან საუბარში განაცხადა, რომ გვერდზე გადგება, ანუ პოლიტიკას სიხარული დატოვებს თუ დაინახავს, რომ ძალაუფლებისთვის უფრო ჯანსაღი ძალები იბრძვიან. ჩვენ ჯანსაღი ძალები გვჭირდება და არა დესტრუქციული ძალები, აღნიშნა ივანიშვილმა ბლუმბერგთან საუბარში დათქმით, რომ ფეხს არ გაადგავდა მშობლიური სოფლიდან, რომ არა საფრთხეები, რომელსაც ნაციონალური მოძრაობის დაბრუნებაში ხედავს. თუ ჩვენ გვექნება არჩევანი ქართულ ოცნებასა და კიდევ ვინმე შორის გარდა ერთიანი ნაციონალური მოძრაობისა, მე წავიდოდი და ვეღარ ვნახავდით პოლიტიკაში თუ პარლამენტში. ქვეყნის ერთადერთმა მილიარდერმა გამორიცხა, რომ ისევ გახდეს საქართველოს პრემიერ-მინისტრი, თუმცა მიანიშნა, რომ პენსიაზე გასვლამ შეიძლება გადაიწიოს მანამ, ვიდრე მიხეილ სააკაშვილი ქვეყანასა და პოლიტიკურ არენაზე დაბრუნებას ეცდება. სტატიაში საუბარია ქვეყანაში განვითარებულ ბოლოდროინდელ მოვლენებზე, ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკურ გზაზე, ხელისუფლებაში მის მოსვლაზე, ქველმოქმედებასა და დაპირისპირებაზე პოლიტიკურ ოპონენტებთან და გარდა ამისა აღნიშნულია მისი მმართველობითი სტილიც. ივანიშვილი შეეხო რუსეთთან ურთიერთობასაც. სიგიჟია, რაც რუსეთმა გააკეთა, მაგრამ თუ კედელს ავაშენებთ, გავაღვივებთ სიძულვილს და ერთმანეთის ლანძღვას დავიწყებთ, როგორც სააკაშვილი აკეთებდა, სიტუაცია თავისთვის არასდროს მოგვარდება. ქველმოქმედებაზე საუბრისას ამბობს, რომ ამაში ის თავისი ქონების 90% დახარჯავს, მისივე თქმით, საკონცერტო დარბაზების, მუზეუმების, სტადიონების, ბოტანიკური ბაღების, საავადმყოფოების თუ ეკლესიების მშენებლობაში მან 600 მილიონ დოლარზე მეტი დახარჯა. ინტერვიუს საკმაოდ საინტერესოდ უძღვებიან პროფესიონალი ჟურნალისტები, ბიზნეს მედიამ და BMG-მ მიიღეს გარკვეული საგულისხმო პასუხები კოლეგებისგან ბლუმბერგიდან, თუმცა როგორ გეგმავს ქართული პოლიტიკის რეალური მებაღე ბიძინა ივანიშვილი გაუმკლავდეს მინიმუმ 9 მილიონიან ამომრჩეველს, რომელიც სტაბილურად ყავს ნაციონალურ მოძრაობას, მიუხედავად იმისა, რომ ის მინიმუმ სამ პოლიტიკურ ნაწილად არის დაშლილი, როგორ გეგმავს გაუმკლავდეს მარტივ არითმეტიკას, რომ ბოლო არჩევნებში ქართული ოცნების ოპონენტების მიმართულებით მინიმუმ 800,000 ხმა შეგროვდა, როგორ აპირებს ქართული პოლიტიკის ლანდშაფტ დეკორატორი გაუძღვეს თემას სერიოზული პოლიტიკური კრიზისის პირობებში, რომ მოხდეს ჩიხური ვითარებიდან გამოსვლა, ეს ინტერვიუში არ ჩანს და მასზე პასუხები არც სხვა ინტერვიუებიდან მივიღეთ, რომელიც მან ექსკლუზიურად მისცა ქართულ ტელევიზიას.
კარგი, გაცილებით მნიშვნელოვანი ამბავია საქართველოსთვის შემდეგი თემა, რომელზეც მოგახსენებთ. გიორგი გახარიამ რეჯეფ ტაიპ ერდოღანთან და ილჰამ ალიევთან ერთად თურქეთში სამხრეთის გაზის დერეფნის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი კომპონენტი ტრანსანატოლიური მილსადენის პროექტი ტანაპი გახსნეს. ეს გამორჩეულად მნიშვნელოვანი ამბავია ჩვენთვის პროექტზე, რომელსაც დიდი მნიშვნელობა აქვს რეგიონისთვის და საქართველოსთვის. პროექტში მონაწილე ქვეყნების ლიდერების მიერ ერთობლივად სიმბოლურ ღილაკზე ხელის დაჭერით ბუნებრივი აირის ნაკადი აზერბაიჯანიდან ევროპის მიმართულებით ამ პროექტის ფარგლებში პირველად გაეშვა. პროექტის ღირებულება 10 მილიარდი დოლარია, თუმცა ამდენი არ დაჯდა. ტანაპის მილსადენი წლიურად 16 მილიარდ კუბურ მეტრ ბუნებრივ აირს გაატარებს. მომავალში დაგეგმილია გამტარუნარიანობის გაზრდა 23 მილიარდ კუბურ მეტრამდე 2023 წლისთვის, ხოლო 2026 წლამდე 31 მილიარდ კუბურ მეტრამდე. დღის მდგომარეობით აზერბაიჯანიდან საქართველოს გავლით თურქეთში ტრანსპორტირებული გაზის 5%-ს საქართველოს განხორციელებული ტრანზიტისთვის წილის სახით მიიღებს, რაც წელიწადში 300 მილიონ კუბურ მეტრ ბუნებრივ აირს შეადგენს. 6 მილიარდი კუბური მეტრი ბუნებრივი აირის ტრანზიტის სანაცვლოდ. მომავალში, როდესაც სამხრეთის გაზის დერეფნის საშუალებით წლიურად 23 მილიარდი კუბური მეტრის ტრანზიტი განხორციელდება, შესაბამისად საქართველოს წლიურად მილიარდ კუბურ მეტრზე ბუნებრივი აირს სატრანზიტო სახით მიიღებს. ამას უკვე პრემიერის ადმინისტრაცია და პრესამსახური ავრცელებს და სხვათა შორის იქვე აყოლებს საქართველოს პრემიერ-მინისტრის გიორგი გახარიას სახელდახელოდ ჩაწერილ კომენტარსაც. ჩვენ ყველას კარგად გვესმის, რამდენად მნიშვნელოვანია ჩვენმა ქვეყანამ შეასრულოს ხიდის ფუნქცია და როლი, არა მხოლოდ ეკონომიკურ, პოლიტიკურ, სოციალურ, კულტურულ თვალსაზრისით, არამედ ენერგომატარებლების თვალსაზრისით. მე მართლა ბედნიერი ვარ, რომ საქმიანი დილაში ამ თემაზე მიწევს საუბარი დღეს, დილით. მე დღეს ვიქნებოდი უბედნიერესი ვაჟა გაფრინდაშვილი, რომ იყოს უკვე ოჯახში ან თავის სამუშაო გარემოში, კლინიკებში. მინდა მუდმივად გესაუბროთ სწორედ ესეთ პროექტებზე, რომ მეტად იცოდეთ რა პოტენციალი აქვს საქართველოს მის მდებარეობას. მინდა მუდმივად გახსოვდეთ, რომ სწორედ ასეთი პროექტებით სულ უფრო დავახლოვდებით ჩვენს მთავარ მიზანთან, დავიბრუნოთ დაკარგული და დაპყრობილი ტერიტორიები, რაც შესაძლებელია ერთადერთი გზით საქართველოს იყოს უფრო მდიდარი ქვეყანა. ხო და ამიტომაც ვართ ასეთი მხარდამჭერები ამგვარი პროექტებისა და ამიტომაც გვეამაყება და გვეიმედება ანაკლია და ნურავის ექნება განცდა, რომ ანაკლიას თემა მიგვავიწყდება ნებისმიერი პოლიტიკური ტემპერატურის ფასად. ამიტომაც არის მნიშვნელოვანი საქართველოს მუდმივად იყოს რუკაზე ჩვენი გლობალური წარმომადგენლობა მსოფლიოში ასეთი პროექტების მონაწილეობაში გაცილებით მნიშვნელოვანია ვიდრე სხვა ნებისმიერი თუნდაც წარმომადგენლობითი სტატუსები, რადგან ეს წარმომადგენლობითი პირები იცვლებიან. მარტო ტანაპის განხორციელების პროცესში საქართველოს 3 პრემიერ-მინისტრი და 2 პრეზიდენტი გამოიცვალა. გახარია მეოთხე პრემიერ-მინისტრია, ვინც ამ თემაშია ჩართული. აი არ შეცვლილან მოქმედი პირები არც აზერბაიჯანიდან და არც თურქეთიდან. თუმცა ტანაპი შედგა და სამხრეთ კავკასიის მილსადენის ისტორია ესე გამოიყურება. ეს არსებული მილსადენი იწყება აზერბაიჯანში, სინგაჩალის ტერმინალზე და მიედინება მიწისქვეშა მილსადენით საქართველოს-თურქეთის საზღვრამდე. გასადენის სისტემის გაფართოების პროექტი გაზრდის გასადენის არსებულ 7 მილიარდი კუბური მეტრის წარმადობის სისტემის შესაძლებლობებს, რათა 16 მილიარდი კუბური მეტრი დამატებითი გაზის გატარება მოხდეს ახალი 48 დიუმიანი პარალელური გასადენით, რომელიც სწორედ სამხრეთ კავკასიის არსებული გასადენის პარალელურად აშენდება. გასადენის სისტემის გაფართოების პროექტის ფარგლებში ასევე მთელი რიგი შენობა-ნაგებობების აშენება იგეგმებოდა, კერძოდ საქართველოში 2 ახალი საკომპრესორო სადგური, 2 შუალედური დგუში სადგური, სხვათა შორის ერთი აქედან აზერბაიჯანში უნდა დამდგარიყო და მეორე საქართველოში 6-8 დიუმიანი ჩამკეტი სარკველის დამონტაჟება, ხოლო საერთაშორისო საზღვრებზე წნევის შემამცირებელი და საზომი სადგურების დამონტაჟება საქართველოს-თურქეთის საზღვარზე ტრანსანატოლიის გასადენთან შემაერთებელი სადგურის მშენებლობა. ალბათ თავარი რის გამოც გუშინ გადაცემის მომზადებისას მომცა აბსოლუტურად სწორი შენიშვნა ანა ლაპიაშვილმა, ითხრა რომ ისაუბრე საქართველოს მაქსიმალურ სარგებელზეო და აგერ ბატონო ეს იყო გაცხადებული და შესრულდა კიდეც
ჩამოგითვლით, დაახლოებით 2 მილიარდი დოლარის ღირებულების კაპიტალდაბანდებაზეა ჯამში საუბარი პროექტის ფარგლებში. დაგეგმილი კაპიტალდაბანდებების 20%, 400 მილიონ დოლარზეა საუბარი, დაიხარჯება ადგილობრივი მოწოდებლობის საქონლის და მომსახურების შესყიდვაზე, ესე იყო გაცხადებული და მშენებლობის პიკის დროს იქნებოდა მინიმუმ 2000 სამუშაო პირდაპირ სამუშაო ადგილი. პროექტისთვის განკუთვნილი დაახლოებით 350,000 მეტრული ტონა ტვირთის გადაზიდვა ცხადია ხდებოდა საქართველოს საზღვაო პორტებისა და რკინიგზის მეშვეობით და ტერიტორიის მფლობელი ქვეყნის მთავრობასთან ხელშეკრულების თანახმად გასადენში გატარებული სატრანზიტო მთავარი თემა ალბათ სატრანზიტო გაზის მოცულობის 5% საქართველოს მიეწოდება და რჩება როგორც ასე ვთქვათ წილი აი ამ პროექტიდან. ეს ის სიკეთეა რაც საქართველოს ნახა და კიდევ მიიღებს ამ პროექტიდან, თუმცა დასამალი არ არის, რომ საქართველოს გარდა გამტარისა და ამ სიკეთეებისა, რაც მე ჩამოვთვალე, ამ პროექტში წარმოდგენილი არ არის აქციონერი სტატუსით და მაინც ვინ არის პროექტის მეპატრონე, ანუ ვინ ფლობს სამხრეთ კავკასიის მილსადენს, რომელმაც ჯამში 13,000-ზე მეტი ადამიანი დაასაქმა. თუმცა მიღმა გლობალური პოლიტიკისა, რა თქმა უნდა, ეს დიდი ბიზნესიც არის, დიდი კომპანიებით და შესაბამისი ბიზნესებით წარმოდგენილი. ტანაპის აქციონერთა სტრუქტურა კი ასე ნაწილდება. 7% სოკარ თურქეთს ეკუთვნის, ჩემო ბატონო. 12%-ის მფლობელი საერთაშორისო კომპანია BP-ა, 30% თურქული სახელმწიფო კომპანია ბოტასის კუთვნილებაში რჩება, ხოლო საკონტროლო პაკეტის მფლობელი არის კომპანია Southern Gas Corridor, იგივე CGS-ი, უკაცრავად CGAC, სწორედ ისინი მფლობენ პროექტის საკონტროლო პაკეტს და მისი 100% თავიდან ბოლომდე აზერბაიჯანის საკუთრებაშია. კერძოდ, აი ამ კომპანიის საკონტროლო პაკეტის მფლობელი თავად აზერბაიჯანის ეკონომიკის სამინისტროა 51%, ხოლო 49% ეკუთვნის სოკარს, ანუ აზერბაიჯანის სახელმწიფო ნავთობ კომპანიას. სულ ეს არის შედარებით მოკლე, თუმცა ანალიტიკური მასალა და სიუჟეტები ამ თემაზე ცხადია აუცილებლად იქნება. ეს თემა იმდენაცაა მაყვა და მნიშვნელოვანი ჩვენთვის, რომ ცხადია მას ყურადღებას არ მოვაკლებთ და იმედია ყველაფერი გაგაგებინეთ დასაწყისისთვის საქართველოს როლზეც, საქართველოს სიკეთეებზე და ბენეფიტებზე და ასევე აქციონერთა სტრუქტურაზე, ვის ეკუთვნის რეალურად სამხრეთ კავკასიის გაზის მილსადენი. ანა. რომელსაც არაერთხელ დაუბრუნდები და რა თქმა უნდა, რიცხვებში ჩაშლილად ყველაფერს თანმიმდევრულად, თუმცა აქამდე მივხვდოთ იმას, რაც BMG-ზე მომზადდა და გადავხედოთ ბიზნეს სიახლეების პირველ კოლაჟს. ეროვნული ბანკის ოქტომბრისთვის მიმოხილვის მიხედვით, ოქტომბერში ვადაგადაცილებული სესხები 23,100,000 ლარით არის შემცირებული და 471,600,000 ლარს გაუტოლდა. შვეიცარიის კონფედერაციის მოქალაქეებს კი საქართველოში შემოსვლა სამგზავრო დოკუმენტის, ასევე პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტის საფუძველზე შეეძლებათ, რომელშიც აღნიშნულია პირის სახელი, გვარი, დაბადების თარიღი და დატანილია ფოტოსურათი, თუმცა საჭირო პასპორტი აღარ იქნება. საქართველოში დაზღვეული ავტომანქანების რაოდენობა კი 16,2%-ით გაიზარდა. კერძოდ, დაზღვევის სახელმწიფო ზედამხედველობის სამსახურის მონაცემებით 9 თვის მდგომარეობით ავტომანქანის დაზღვევის 92,917 პოლისია გაცემული, რაც გასული წლის იმავე პერიოდთან შედარებით თითქმის 13,000 პოლისით მეტია. 2020 წლის ბიუჯეტის კანონის ახალ პროექტში მთავრობამ ეკონომიკური ზრდის პროგნოზი შეამცირა. მომავალი წლის ბიუჯეტის მესამე გადამუშავებულ ვარიანტში ეკონომიკური ზრდა 4,9%-ია ნავარაუდები, რაც ბიუჯეტის მეორე წარდგენის დოკუმენტთან შედარებით არის 9%-ით შემცირებული მაჩვენებელი. მანამდე 2020 წლისათვის 5%-იანი ზრდა იყო ნავარაუდები. ფინანსთა სამინისტრო მიუთითებს, რომ საერთაშორისო სავალუტო ფონდთან კონსულტაციების შედეგად ფლიანი შიდა პროდუქტის რეალური ზრდის პროგნოზი მომავალი წლისათვის 5%-დან 4,9%-მდე მცირდება, მომდევნო წლებში კი ეტაპობრივად გაიზრდება 5,9%-ის ფარგლებში 2023 წლის პერიოდისათვის დაახლოებით. დაკორექტირებულია მთლიანი შიდა პროდუქტის დეფლატორის პროგნოზიც. ახალ ვარიანტში ეს მაჩვენებელი 3,9%-ის ფარგლებშია პროგნოზირებული და შემდგომ წლებში უკვე 3%-ის ფარგლებში. წინა წარდგენისას კი 2020 წელსა და შემდგომ წლებში 3%-იანი დეფლატორი იყო ნავარაუდები. დოკუმენტის თანახმადვე მაკროეკონომიკური მაჩვენებლებიდან გამომდინარე 2020 წლის ნომინალური მთლიანი შიდა პროდუქტის მოცულობა 43,100,000,000 ლარია, 2023-ისათვის კი 67,500,000,000 ლარამდეა ზრდა.
2020 წლის ეკონომიკური ზრდის პროგნოზის შემცირების პარალელურად ფინანსთა სამინისტრო მომდევნო წლის ბიუჯეტის პროექტში ნაერთი ბიუჯეტის საგადასახადო შემოსავლებით დააკორექტირა. წინა ვერსიასთან შედარებით გაზრდილი არის აქციზის გადასახადიდან მისაღები შემოსავლები 20 მილიონი ლარით, ასევე გაზრდილია საშემოსავლო და მოგების გადასახადის საპროგნოზო მაჩვენებელი და ფინანსთა სამინისტრო განმარტავს, რომ არსებული მაკროეკონომიკური პროგნოზების გათვალისწინებით მიმდინარე წელს საგადასახადო შემოსავლების განახლებული გეგმა შეადგენს 11 მილიარდ 300 მილიონ ლარს, თუმცა მოსალოდნელია, რომ წლის გეგმიური მაჩვენებელი შესრულდება გადაჭარბებით. ისიც აღნიშნულია, რომ წელს განახლებული პროგნოზიდან არის გაანგარიშებული 2020 წლის მაჩვენებელიც, რომელიც მთლიანი შიდა პროდუქტის 23.2%-ს უტოლდება და ნომინალურ გამოხატულებაში 12 მილიარდ 305 მილიონი ლარია. გაანგარიშებაში გათვალისწინებულია, რომ წელს მოგების გადასახადი გადაჭარბებით შესრულდება და ის გადააჭარბებს 860 მილიონ ლარს. ამ მაჩვენებლის და ნომინალური ეკონომიკური ზრდის გათვალისწინებით არის გაანგარიშებული მოგების გადასახადის 2020 წლის პროგნოზიც. ასევე გათვალისწინებულია BIP-ის მიერ მოგების გადასახადის სახით გადასახდელი თანხის ზრდაც. ფინანსთა სამინისტროს მიერ გადამუშავებულ დოკუმენტში აღნიშნულია, რომ 2020 წელს აქტიურად გაგრძელდება წარმოქმნილი ზედმეტად გადახდილი გადასახადის დაბრუნების პროცესი, ეგრეთ წოდებულ ესტონური მოდელის ფარგლებში და მოსალოდნელი არის, რომ 2020 წელს დაბრუნდება დაახლოებით 600 მილიონ ლარზე მეტი. ეს პროგნოზები და მომავალ წლის ბიუჯეტი, თუ მიმდინარე წლის ბიუჯეტის პროგნოზი, საქსტატმა კი ამასობაში 2019 წლის ოქტომბრის ეკონომიკური ზრდის სამსახველი ანგარიში გამოაქვეყნა და ამ დოკუმენტის თანახმად გასული თვის განმავლობაში ქვეყნის ეკონომიკა წინა წლის იმავე პერიოდთან შედარებით 5.7%-ით არის გაზრდილი. 2019 წლის პირველი 10 თვის საშუალო რეალური ზრდა იყო 5.1%. საქსტატი აღნიშნავს, რომ ოქტომბერში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით ზრდა შეინიშნებოდა დავამუშავებელი მრეწველობის, მშენებლობის, სასტუმროების, რესტორნების, ასევე ინფორმაციისა და კომუნიკაციის სექტორებში. კლება იყო სამაგიეროდ სამთო-მოპოვებითი მრეწველობის, ხელოვნების გართობის და დასვენების სექტორებში. ეკონომიკურ ზრდაზე დადებითი გავლენა იქონია 10.4%-ით გაზრდილმა ექსპორტმა, ასევე დამატებითი ღირებულების გადამხდელ საწარმოთა ბრუნვის 14%-იანმა ზრდამ. ყველანაირად ვცდილობთ და ვახერხებთ, რომ ქვეყანაში მაღალი ეკონომიკური ზრდა გქონდეს. ასეთ იყო გამოხმაურება ეკონომიკის მინისტრის მხრიდან საქსტატის მაჩვენებელზე. პრემიერმა კი კოლეგების ხულიგნობაზე მიუთითა მედიას, თუმცა რიცხვები მაინც პოზიტიურად შეაფასა. შორის ოქტომბერში ჩვენ მიუხედავად ამ ყველაფრისა, ზოგიერთი კოლეგების ხულიგნობისა ეკონომიკური ზრდა გქონდა 5 და 7% 10 თვის მასშტაბით ჩვენ გქონდა ზრდა 5 და 1%, რა თქმა უნდა ეს არ არის საკმარისი. რა თქმა უნდა ჩვენს ეკონომიკას სჭირდება მეტად უფრო სწრაფი ეკონომიკური ზრდა, სწორედ ამიტომ გადავდგით ჩვენ ეს ნაბიჯი და სწორედ ამიტომ ყველა ის აქტივი, განსაკუთრებით სახელმწიფო საკუთრებაში, რომელიც არსებობს, რომელიც არ არის სრულად ჩართული ეკონომიკურ ბრუნვაში, ჩვენ რაც შეიძლება სწრაფად უნდა გავაცოცხლოთ. საკმაოდ მაღალი ეკონომიკური ზრდა დაფიქსირდა, იცით ესა, ანუ 5.7%, ეს უკვე გამოქვეყნებული არის. ჩვენ ყველანაირად ვცდილობთ და ვახერხებთ, რომ ქვეყანაში მაღალი ეკონომიკური ზრდა იყოს, მაგრამ ჩვენი მოსახლეობისთვის, რა თქმა უნდა, ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი არა თვითონ ზრდის ციფრები, არამედ ის დასაქმება და ის სოციალური სარგებელი, რაც შეიძლება ამის მიღმა იდგეს და ეს ეკონომიკური ზრდა მოითარგმნება ახალ სამუშაო ადგილებში და მათ შორის აი ესეთი საპრივატიზებო ინიციატივების გზით, რაც ჩვენ დღეს შევთავაზეთ ბიზნესს. საქართველოში შინამეურნეობების 6%-ს არ გააჩნია ადეკვატური საშუალებები ხელის დასაბანად წყლის საპნის ან ხელის დასაბანი ფხვნილის უქონლობის გამო. ამის შესახებ საუბარია მრავალინდიკატორულ კლასტერულ კვლევაში მიქსი საქართველო 2018, რომელიც საქართველოს სტატისტიკის ეროვნულმა სამსახურმა გლობალური მიქსის პროგრამის ფარგლებში გარეს ბავშვთა ფონდის ტექნიკური და ფინანსური მხარდაჭერით 2018 წელს ჩაატარა. სასმელი წყლის სანიტარისა და ჰიგიენის საკითხების კვლევის მიხედვით გამოიკვეთა, რომ ქვეყანაში შინამეურნეობის წევრების 3%-ს არ აქვს გაუმჯობესებული სასმელი წყლის მომსახურება, რომელიც მათ საცხოვრისში, ეზოში ან ნაკოჩი მდებარეობს, ან მის შესაგროვებლად და მოსატანად არ სჭირდებათ 20 წუთზე მეტი დრო. ამასთან კვლევა მაჩვენა, რომ შინამეურნეობების წევრების 90% გაუმჯობესებულ სანიტარულ კვანძებს იყენებს, რომელიც არ არის საზიარო სხვა შინამეურნეობებთან. კვლევის თანახმადვე სოფელში მცხოვრები მოსახლეობის 3%-ს დაახლოებით 1-დან 3 საათამდე დრო სჭირდება მისათვის, რომ წყალი მოიტანონ.
50%-ისთვის ყოველდღიურად წყლის მოტანაზე დახარჯული დრო კი შეადგენს 31 წუთიდან 1 საათამდე პერიოდს. 83%-ს ამისათვის დაახლოებით 9 საათი დრო სჭირდება. რაც შეეხება წყლის მოტანაზე პასუხისმგებელ პირს, 43% შემთხვევაში ესენი არიან ქალბატონები 15 წელზე ზევით, 52% შემთხვევაში მამაკაცები 15 წელზე ზევით. დანარჩენი კი 15 წლამდე ასაკის გოგონებზე და ბიჭებზე მოდის დატვირთვა. ზესტაფონის ქარის ელექტროსადგურის დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარის ინფორმაციით, ქარის სადგურის პროექტი სამშენებლო ეტაპზე სავარაუდოდ 2020 წლის ნოემბერში გადავა. ირაკლი კანაშვილის განმარტებით, პროექტი, რომელიც 2017 წელს არის დაწყებული, ქარის საზომი ანძის დადგმის გამო გაჭიანურდა, თუმცა წინასწარი მონაცემებით ბრწყინვალე შედეგებია და 2020 წლის ოქტომბრის ბოლოს ის უკვე უნდა არსებობდეს საბოლოო შედეგებზე და სამშენებლო ეტაპზეც სწორედ აქედან გადავლენ. მისივე ინფორმაციით, ინვესტორებს საერთო ჯამში 150 მეგავატის სიმძლავრის სადგურის აშენება სურთ, მაგრამ ამ ეტაპზე პროექტი 50 მეგავატის ფარგლებში გეგმება. ზესტაფონის ქარის ელექტროსადგურის გენერალური კონტრაქტორი გერმანული კომპანია ენერკრაფტია. ჩვენ მოვიგეთ ტენდერის სახით 150 მეგავატი. დღეს დღეს ჩვენ ვახორციელებთ 50 მეგავატის ათვისებას და ქსელში შეერთებას 2020 წლის ოქტომბერ-ნოემბერში. დანარჩენი ეტაპები დაყოფილია შემდგომ ფაზებად. საქართველოს მთავრობამ დაამტკიცა განკარგულება, რომლითაც იმერეთის მხარეში სოფლების ხვანის, ჭალოვანის, ნიგზარას, ბერეთისა და კოლბოურის სიახლოვეს ქარის ელექტროსადგურის მშენებლობის კონცეფცია მოწონებულია. ამის შესახებ ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტრო აღწერებს ინფორმაციას. მინისტრის მოადგილის დავით თვალაბეიშვილის განცხადებით, მიუხედავად იმისა, რომ საქართველოში ქარის ენერგეტიკული პოტენციალი შეფასებულია დაახლოებით 1500 მეგავატამდე წლიურად 5 მილიარდ კილოვატ-საათიანი გამომუშავებით, ჩატარებული კვლევების შედეგად დადგინდა, რომ საქართველოს ენერგოსისტემაში 2021 წლის ჩათვლით შესაძლებელია მხოლოდ 350 მეგავატამდე სიმძლავრის ქარის სადგურების ინტეგრირება სისტემაში არსებული დღევანდელი რეზერვების გათვალისწინებით. ასევე თვალაბეიშვილი განმარტავს, რომ ქარის ენერგეტიკის პარალელურად საქართველოს მთავრობა აქტიურად თანამშრომლობს ინვესტორებთან, როგორც ჰიდრო, ასევე თბოელექტროსადგურების მშენებლობის მიმართულებით. 2018-19 წლებში ექსპლუატაციაში 11 ჰესია შესული, რომელთა დადგმულმა სიმძლავრემ დაახლოებით 100 მეგავატი შეადგინა, ხოლო ინვესტიციების ჯამურმა მაჩვენებელმა 210 მილიონ 700.000 დოლარი. ეკონომიკის უწყება აღნიშნავს, რომ 2018-2019 წლებში ქვეყანაში საქართველოში ენერგეტიკული ობიექტების მშენებლობაში 201 მილიონ დოლარზე მეტი ინვესტიციაა განხორციელებული, უკვე გაფორმებული ურთიერთგაგების მემორანდუმების ჯამური ღირებულება კი $1 მილიარდ აჭარბებს. სოფლის და სოფლის მეურნეობის განვითარების სააგენტოს ინფორმაციით, სახელმწიფოს მხარდაჭერით შპს ხორნაბუჯმა ქალაქ წნორში თანამედროვე სტანდარტებით აღჭურვილი სამაცივრე მეურნეობა ააშენა. ამ მეურნეობის ასაშენებლად კი ჯამურად $1.5 მილიონ ლარის ინვესტიციაა განხორციელებული, საიდანაც 656.000 ლარი ბენეფიციარი შეღავათიანი აგროკრედიტი არის, ხოლო 525.000 ლარი სახელმწიფო გარანტია. სამაცივრე მეურნეობაში წელიწადში საშუალოდ 360 ტონამდე ხილბოსნეულის შენახვა იქნება შესაძლებელი და საწარმოში 10 ადგილობრივი დასაქმდება. უახლოეს მომავალში გვექნება Invest Georgia's განახლებული ვებგვერდის პრეზენტაცია. ეს სააგენტო აწარმოეს საქართველოში ხელმძღვანელმა მიხეილ ხიდურელმა დაანონსა BMG-თან. მისი თქმით, სურს რომ ინვესტიციების თემის წამოწევა მოხდეს და ამისთვის 6 თვის ვადაში დიდი სამუშაო შესრულდა. ხიდურელის ინფორმაციით, სამუშაო პროცესი ვებ პლატფორმის განახლების გარდა ინვესტიციების მოსაზიდად განახლებული სტრატეგიის შექმნას და სხვა საქმიანობას მოიცავდა. სააგენტოს ხელმძღვანელი აღნიშნავს, რომ Invest Georgia's განახლებული ვებგვერდის პრეზენტაცია დაახლოებით 20 დეკემბრის არის ჩანიშნული. 2020 წელს თბილისში ზარაფხანას კიდევ ერთი ახალი კონცეფციის მაღაზია გაიხსნება. სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე მაღაზიის ზუსტ მისამართი ჯერჯერობით არ ამხელს, მაგრამ აღნიშნავს, რომ მიმდინარე წელი კომპანიისათვის საკმაოდ მომგებიანი და წარმატებული იყო და მომავალ წელს კიდევ უფრო მეტ ზრდას აანონსებენ.
საფონდო ბირჟების მიმოხილვით უნდა გავაგრძელოთ ახლა საქმიანი დილის ეთერი, რა გარიგებები დაიდო ლონდონისა და საქართველოს საფონდო ბირჟებზე და როგორ გამოიყურება სახელმწიფო კომპანიების ობლიგაციები. ტრადიციულად ლევან თაღიაშვილი გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში და დეტალური ინფორმაცია სწორედ ის მოგვაწვის. ლევან, დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. საოჭრო სესიების დროს საქართველოს საფონდო ბირჟაზე სამწუხაროდ არც ერთი გარიგება არ დადებულა, თუმცა გარკვეული აქტივობები იყო ეგრეთ წოდებული ფიქსინგის დროს ლარშიც და დოლარშიც. ეროვნულ ვალუტაში საქართველოს ბანკის 125 აქციაზე დაიდო გარიგება, თუმცა თითოეული მათგანის ფასი 53 ლარი იყო, შესაბამისად ჯამურმა ღირებულებამ 7145 ლარი შეადგინა. მსხვილი გარიგება დაფიქსირდა სააქციო საზოგადოება სილქნეტის ფასიან ქაღალდებზე, ჯამში დოლარში თითქმის 400,000 დოლარის ფასიანი ქაღალდები გასხვისდა, აქედან ძირითადი ნაწილი სილქნეტზე მოდიოდა, დანარჩენი კი M კვადრატზე. კონკრეტულ რიცხვებს კი გრაფიკზეც ხედავთ. სახელმწიფო კომპანიების ფასიანი ქაღალდებიც ვნახოთ, რომელიც ლონდონში იყიდება. ერთი კვირის განმავლობაში მათი ფასი მცირედით დაეცა, თუმცა წლიურ ჭრილში კვლავ ორივე მათგანის ობლიგაციები, როგორც საქართველოს რკინიგზის, ასევე ნავთობისა და გაზის კორპორაციის დადებით მაჩვენებელს ინარჩუნებენ. ლონდონის საფონდო ბირჟაზე, სადაც 4 ქართული კომპანია დალისტული, დადებითად ვაჭრობა მხოლოდ საქართველოს ბანკმა და TBC ბანკმა დაასრულეს, დანარჩენი ორი კომპანიის აქციების ფასი კი გაუფასურდა. საქართველოს ბანკის 367,000 აქციაზე დაიდო გარიგება, ჯორჯია კაპიტალის 208,000-იანი ფასიანი ქაღალდი გასხვისდა თითქმის 2 მილიონი ფუნტად. საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის ყველაზე მეტი 625,000 აქცია გაიყიდა 1 მილიონად, რაც შეეხება TBC ბანკს, მისი 106,000 აქცია გასხვისდა თითქმის 1,3 მილიონად. ყველაზე ძვირადღირებული ქართული კომპანია ლონდონში საქართველოს ბანკია 727 მილიონი ფუნტით, შემდეგ მოდის TBC ბანკი 683 მილიონით, ჯორჯია კაპიტალი 346 მილიონით, საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის საბაზრო კაპიტალიზაცია კი 216 მილიონი ფუნტ სტერლინგია. 1 იანვრიდან დღემდე მხოლოდ საქართველოს ბანკის აქციების ფასია მომატებული 7,58%-ით, დანარჩენი 3 კომპანიის ფასიანი ქაღალდები კი გაუფასურებულია. ჯორჯია კაპიტალის 7,9%-ით, საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის 19,24%-ით, TBC ბანკის კი 18,9%-ით. დაბრუნდეთ საქართველოში, სადაც ბირჟის ინდექსი JSX მცირედით გაიზარდა და 93 ერთეულისგან შედგება. მისი ზრდა დაახლოებით 21 ნოემბერს დაიწყო და პატარა ტემპებით, მაგრამ მაინც წინ მიიწევს, რაც კარგია. და ბოლოს ბირჟის საბაზრო კაპიტალიზაცია, რომელიც 11 მილიონი ლარით გაიზარდა, 30 ნოემბრის მონაცემებით ის 1,953 მილიონ ლარს შეადგენს, რაც 2019 წელს ყველაზე მაღალი მაჩვენებელია. მადლობა ლევან, არ გემშვიდობებით, სულ რამდენიმე წუთში ლევან თაღიაშვილი დაგვიბრუნდება უკვე ნავთობის ბაზრის სიახლეებით. იზიარებს თუ არა საერთაშორისო სავალუტო ფონდი ეროვნული ბანკის მიმართ ბოლო დროის გააქტიურებულ კრიტიკას, როგორია შეფასება მარეგულირებლის გადაწყვეტილებაზე, რომლის მიხედვითაც კომერციული ბანკებისთვის უცხოურ ვალუტაში სარეზერვო მოთხოვნა 5%-ით 30%-ამდე გაიზარდა. ოქტომბერში კი ეს გადაწყვეტილება და სარეზერვო მოთხოვნა 25%-ამდე შემცირდა. რამდენად თანმიმდევრულია კობა გოენდაძის უწყება და რა რეკომენდაციას იძლევა IMF-ის სავალუტო რეზერვებთან დაკავშირებით. ინტერვიუ საქართველოში IMF-ის რეზიდენტ წარმომადგენელთან, სელიმ ჩექირთან, შოთა ტყაშელაშვილმა ჩაწერა და ამდე კიდევ რამდენიმე კითხვაზე პასუხს სულ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ ერთად მოვისმენთ. რეკლამის შემდეგ დავბრუნდით საქმიანი დილით ეთერში და როგორც დაგვერდით, ახლა გადავხედოთ ნავთობის ბაზარს, საინტერესო როგორ შეიცვალა საერთაშორისო ბაზრებზე ნავთობის ღირებულება და უნდა ველოდოთ თუ არა საქართველოში ბენზინის გაიაფებას. ამ ინფორმაციას გასული ერთი კვირის შემდეგ ლევან თაღიაშვილი მოგვაწვდის, რომელიც გვერდება კვლავ ეთერში. ლევან, გისმენთ, რა ხდებოდა ბენზინის ფასებთან დაკავშირებით?
ნავთობის ბაზარზე ბოლო რამდენიმე კვირაა სერიოზული რყევები არ გქონია, თუმცა გასული 7 დღე განსხვავებული გამოდგა, რადგან ნიუ-იორკში 1 ბარელი ნავთობის ღირებულება $3 შემცირდა. როგორც ეკრანზე ხედავთ, ახლა მისი ფასი ნიუ-იორკში $50.17. ტრენდი, რა თქმა უნდა, გამეორდა ლონდონშიც, სადაც უკეთესი ხარისხის ნავთობი იუაჭრება. კლებამ აქაც $3 შეადგინა და ბარელი ნავთობის ფასი $60.9-მდე დაიცა. მთავარი ამბავი ნავთობის ბაზარზე მომავალ კვირაში გასამართი ოპეკის შეხვედრა იქნება, სადაც მოპოვების შემცირებაზე საუბარი განახლდება. გარდა ამისა, ქვეყნები კვლავ ცდილობენ მსოფლიოს შემცირებული ეკონომიკური ზრდის ფონზე ნავთობის მოპოვება მინიმალურ ნიშნულზე დაიყვანონ, რათა მაღალი ფასი შეინარჩუნონ. მიუხედავად ყველაფრისა, როგორც oil price კომიტერს, ყველაზე ბრწყალებში დიდი სპილო ოთახში მაინც ამერიკა-ჩინეთის სავაჭრო ომია, რომელიც მყისიერ და საკმაოდ სერიოზულ გავლენას ახდენს ნავთობის ღირებულებაზე. გასულ კვირას ტრამპმა ხელი მოაწერა ჰონგ-კონგში დემოკრატიის მხარდამჭერ კანონპროექტს, რამაც ბაზარზე ეჭვები გააჩინა, რომ ჩინეთის ხელისუფლებას ეს არ მოეწონება და მოლაპარაკებები კვლავ ჩიხში შევა და ამ ნიუსის გავრცელებიდან რამდენიმე საათში ფასი მკვეთრად დაეცა. ეს იყო ერთ-ერთი განმაპირობებელი იმისა, რომ ერთი კვირის ჭრილში გაუფასურებული ნავთობის ღირებულება ვნახეთ. საქართველოში კი საქართველოს ბაზარს ეს გაუფასურება ცხადია ჯერ არ ასახულა. 1-2 თვეზე მეტია, რაც იდენტური ფასები გვაქვს ყველა ნავთობ კომპანიაში. ნახოთ ეს ტენდენცია საერთაშორისო ბაზრებზე რამდენ ხანს გასტანს და გაგვიებდება თუ არა ბენზინი. Oil-News-ის ინფორმაციით ყველაზე დაბალ ფასად ბენზინის შეძენა როგორც პრემიუმის, ისე რეგულარის ლუკოილში შეგიძლიათ. ყველაზე ძვირადღირებული კი პრემიუმის ტიპის საწოვი ორ კომპანიაშია, ვისოლსა და რომპეტროლში, სადაც ის $2.79 ღირს, რეგულარი კი 3 კომპანიაში თანაბარ ნიშნულზეა, $2 და 59 ღირს ვისოლში, რომპეტროლსა და გალფში. მადლობა ლევანს, ეს რაც ეხება ნავთობს და ბაზრების მიმოხილვას საქართველოში და მთელ მსოფლიოში. ეხლა კი ვინაცვლებთ კიდევ ერთ ყველაზე მნიშვნელოვან პროდუქტზე, სასაქონლო ჯგუფზე. სურს წარმოგიდგინოთ ტოპ 10 ქვეყანა პლანეტაზე, რომელსაც ოქროს ყველაზე დიდი მარაგები აქვს. ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით ნინო გურაშულმა მოამზადა. თორშტები ეს იყო ჩვენი კოლეგების BPN-ის ვებზე და მოდი გადავხედოთ მონაცემებს. ნინი დილამშვიდობის. დილამშვიდობისა და მივესალმები საქმიანი დილის მაყურებელს. 2018 წელს ცენტრალური ბანკების მიერ ოქროს შესყიდვების მოცულობამ ბოლო 50 წლის მაქსიმუმს მიაღწია. აღნიშნული ტენდენცია წელსაც გრძელდება და ბანკები ოქროს შეძენას აქტიურად განაგრძობენ. ახლა წარმოგიდგენთ მსოფლიოს 10 ქვეყანას, რომელთაც საერთაშორისო სავალუტო ფონდის მონაცემებით ოქროს ყველაზე დიდი რეზერვები აქვს და შესაბამისად სწორედ ეს ქვეყნები არის, ასე ვთქვათ, დაწინაურებული რეიტინგში მსოფლიოში ოქროს მარაგების მიხედვით. ეს არის აპრობილებული და ნაცადი მეთოდოლოგია და მაშასე ათეულს უკვე ხსნის ამერიკის შეერთებული შტატები, სადაც ოქროს რეზერვი 8134 ტონას შეადგენს. აღნიშნული მონაცემით ამერიკის შეერთებული შტატები ოქროს მოცულობით მსოფლიოში ლიდერი არის, ყველაზე შეძლებული ამერიკელების დიდი ნაწილი დაახლოებით 58% ოქროს ფორტ ნოქსში, კენტუკის შტატში მდებარე სამხედრო ბაზაზე ინახავს. ასევე ნიუ-იორკის ფედერალური სარეზერვო ბანკის შენობა არის ამ მხრივ აქტუალური და ცხადია ვაშინგტონის შტაბ-ბინა, სადაც საერთაშორისო სავალუტო ფონდი ინახავს ოქროს გაუგონარ რაოდენობას. 2018 წლის მონაცემებით ოქროს შემნახველთა ათეულში მეორე ადგილს გერმანია იკავებს. ქვეყანა ამ მხრივ 3370 ტონა ოქროს რეზერვის მფლობელი არის. გერმანელებმა 2017 წელს მილიარდობით დოლარის ოქროს მარაგის დაბრუნება მოახერხეს, რომლის ნაწილიც საფრანგეთში და ამერიკის შეერთებულ შტატებში ინახებოდა და სრული მარაგი თუ არა ნაწილი მაინც გერმანულ Deutsche Bundesbankში ინახება, რომელიც 1957 წლიდან ოპერირებს ბაზარზე. გერმანიას იტალია მოსდევს, სხვათა შორის იტალიელების სინათლის სწრაფით ჩქარობენ ოქროს მარაგების მოზიდვას. აი, საფრანგეთი კი ამ შემთხვევაში მცირედით ჩამორჩება იტალიას. ფრანგული ოქროს მარაგი 2436 ტონას შეადგენს გასულ წელს. საფრანგეთის ცენტრალურმა ბანკმა საკუთარი ოქროს რეზერვების ხარისხის ზრდაზე დაიწყო მუშაობა. როგორც ქვეყანაში აცხადებენ, ეს ნაბიჯი საფრანგეთის საერთაშორისო სავაჭრო ურთიერთობების გაუმჯობესებას ემსახურება. ხუთეულს უკვე მეზობელი რუსეთი ხურავს 2151 ტონა ოქროს მარაგით. ბოლო 10 წლეულის განმავლობაში ქვეყანაში ოქროს მარაგი თითქმის 4-ჯერ გაიზარდა. მიუხედავად იმისა, რომ ჩინეთი ყოველთვის მოწინავე ადგილს იკავებდა 2018 წლის მონაცემებით მე-6 ადგილს ჯერდება 1874 ტონა ოქროს მარაგით, იმის გამო რომ ქვეყნის ხელისუფლება ეკონომიკური შენელების წინააღმდეგ წამახალისებელ პოლიტიკას ახორციელებს, ცენტრალური ბანკი მუდმივად ზრდის თავის ოქროს მარაგს. აი, მე-7 ადგილი უკვე შვეიცარიამ დაიკავა 1040 ტონა ოქროს მარაგით და შემდეგ მოდის უკვე იაპონია 765 ტონა მარაგით. გასულ წელს იაპონიამ საკუთარი მარაგი ოქროს
გლობალურ რეზერვში ბოლო 15 წლის მაქსიმუმამდე გაზარდა, თუმცა მისი წილი ამ ეტაპზე მაინც მცირე არის. ბოლოს წინა ადგილს დასჯერდნენ ჰოლანდიელები 612 ტონა მარაგით, ნიდერლანდებმა ბოლო რამდენიმე წელია რაც გადაწყვიტა რომ საკუთარი ოქრო დაიბრუნოს, რომლის ფარგლებშიც 2014 წელს ნიდერლანდების ცენტრალურმა ბანკმა ოქროს რეზერვები ნიუ-იორკიდან მიიღო. და ათეულს უკვე ხურავს ინდოეთი, სადაც ოქროს მარაგი 608 ტონას შეადგენს ოფიციალური მონაცემებით. ინდოეთში ოქროს მარაგი მნიშვნელოვნად გასული წლის აგვისტოდან იზრდება. მადლობა ნინის საინტერესო მიმოხილვისათვის. ნამდვილად მნიშვნელოვანი მონაცემები არის. ჩვენ ვერც შავი ოქროს მარაგებით დავიკვეხნით და ვერც ყვითელი ოქროს რაოდენობით გადავისყოთ თავს რომელიმე კრიზისში. სავალუტო რეზერვების თემა კი იქცა საჯილდაო ქვად. ეროვნული ბანკის პრეზიდენტი მისი შეგროვების თუ გახარჯვის გამო ყველა ჯერზე და ყველა მიზეზით არაერთხელ გააკრიტიკეს. ხშირად არგუმენტებიც დიდი სიმყარით ვერ გამოირჩეოდა, თუმცა ეს ერთადერთი შემთხვევა არ არის, როდესაც კრიტიკისას ამ უკანასკნელს ყველაზე ნაკლები ყურადღება ექცევა ხოლმე. აქაური კრიტიკაზე რა გითხრათ, მოგვიანებით ამასთან დაკავშირებით, მაგრამ საერთაშორისო სავალუტო ფონდის ერთ-ერთი მთავარი რეკომენდაცია სავალუტო რეზერვების შევსება რომ იყო, ეს ალბათ ყველას კარგად გვახსოვს და მიუხედავად იმისა, რომ კობაგვენეტაძე IMF-ის რეკომენდაციების შესრულების გამოც იყო კრიტიკის ობიექტი. ჩვენ ამ თემაზე სრულად განსხვავებული კითხვები ქონდა, ხო და მოდი ვნახოთ ახლა ექსკლუზიური ინტერვიუ სელიმ ჩეკირთან, რომელიც საქართველოში საერთაშორისო სავალუტო ფონდის რეზიდენტ წარმომადგენელია. საქართველოს ეროვნულმა ბანკმა გაზრდილი ინფლაციის საპასუხოდ მონეტარული პოლიტიკის გამკაცრების გადაწყვეტილება მიიღო. გვაინტერესებს თქვენი შეფასება, როდის შეიძლება შემცირდეს ინფლაცია და რა გავლენა შეიძლება გაზრდილ მონეტარულ პოლიტიკას ეკონომიკურ ზრდაზე ჰქონდეს. When we can see the lower inflation due to გაზრდილი ინფლაციისა და გაუარესებული ინფლაციური მოლოდინების დროს საქართველოს ეროვნულმა ბანკმა მოიმოქმედა ის, რასაც მოიმოქმედებდა სხვა ცენტრალური ბანკი, რომელიც ინფლაციის თარგეტირების პოლიტიკის რეჟიმს მიყვება, რაც მონეტარული პოლიტიკის გამკაცრებას წარმოადგენს. ჩვენ ვფიქრობთ, რომ რეფინანსირების განაკვეთის ზრდა სწორი გადაწყვეტილება იყო. ის შეამცირებს ინფლაციას, თუმცა ამას დრო დასჭირდება. ამასთანავე არსებობს საბაზო ეფექტი, რაც გასულ წელს თამბაქოს ნაწარმზე აქციზის განაკვეთის ზრდის შესახებ პარლამენტის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას უკავშირდება. ჩვენ ვხედავთ, რომ ეს ფაქტორი ინფლაციაზე 2019 წლის დასაწყისიდანვე მოქმედებდა. თუმცა ამჟამად უფრო მნიშვნელოვანი ფაქტორი, რაც ინფლაციაზე მოქმედებს, არის ლარის გაუფასურება. ჩვენ მოველით, რომ 2019 წლის ბოლოს ინფლაცია დაახლოებით 7% იქნება. 2020 წლის დასაწყისიდან კი ის ეტაპობრივად შემცირდება, თუმცა 3.3%-იან მაჩვენებელს ამ დროის პროგნოზით ინფლაცია მხოლოდ 2020 წლის ბოლოს უნდა დაუბრუნდეს. ერთ-ერთი მიზეზი, რის გამოც ინფლაცია იყო შედარებით მაღალი, არის, როგორც თქვენ აღნიშნეთ, თამბაქოს ნაწარმზე გაზრდილი აქციზის გადასახადი. როგორ ფიქრობთ, უნდა იყოს თუ არა სახელმწიფო არსებულ ვითარებაში შედარებით ფრთხილად, სანამ ისეთ გადაწყვეტილებას მიიღებს, რასაც ინფლაციაზე უარყოფითი გავლენა შეიძლება ჰქონდეს? დიახ, სახელმწიფომ გაზარდა საგადასახადო განაკვეთი, რათა დაეცვა ბიუჯეტის დეფიციტის მაჩვენებლები. ეს კი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხია. ამავდროულად, სტაბილური დეფიციტის შენარჩუნება გრძელვადიან პერსპექტივაში სტაბილური ინფლაციის შენარჩუნებისთვის არის მნიშვნელოვანი. დიახ, ამგვარ გადაწყვეტილებებს აქვთ მოკლევადიანი ეფექტი ქვეყანაში ფასების საერთო დონეზე. ჩვენი დათვლით, აქციზის ზრდის წვლილი ინფლაციაში 1.3% პუნქტის ფარგლებშია. ცხადია, ეროვნული ბანკი უყურებს, აქვს თუ არა ამგვარ მატებას გარკვეული გვერდითი ეფექტები ზოგადად ინფლაციური მოლოდინების ზრდასთან მიმართებით. როგორც წესი, ცენტრალური ბანკი არ გადადგამს მსგავსი მიზეზით გამოწვეული მატების გამო მონეტარული პოლიტიკის გამკაცრების შესახებ ნაბიჯს, რადგანაც ცნობილია, რომ ეს მატება ინფლაციის დონეზე მხოლოდ დროებით აისახება, ანუ შემდგომი წლის დადგომის შედეგად ეს ეფექტი გაუჩინარდება. შესაბამისად, გავმეორდები, რომ ბიუჯეტის დეფიციტის ძირითადი პარამეტრის დაცვა არის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი. თქვენი ერთ-ერთი ძირითადი რეკომენდაცია ეროვნული ბანკის მიმართ ეხებოდა ქვეყნის სავალუტო რეზერვების ზრდას, რისთვისაც ეროვნული ბანკი შესაბამის ნაბიჯებს დგამდა და წლის დასაწყისში რეზერვებს ყიდულობდა. ფიქრობ თუ არა, რომ რეზერვებმა ადეკვატურ ნიშნულს მიაღწია? ჩვენ უნდა შევხედოთ დროში როგორ იზრდებოდა რეზერვების მოცულობა. საქართველოს ეროვნული ბანკი რეზერვებს ყიდულობდა წლის დასაწყისში, მაშინ, როდესაც სავალუტო შემოდინებები იყო შედარებით მაღალი. თუმცა აგვისტოს შემდეგ საქართველოს ეროვნული ბანკი პირიქით ყიდის სავალუტო რეზერვებს.
აგვისტოში 32 მილიონი გაყიდეს, სექტემბერში 40 მილიონი დოლარი. 20 მილიონი დოლარი კი ახლა, თუმცა ამის მიუხედავად, წლიურ ჭრილში დაახლოებით 120 მილიონით არის გაზრდილი რეზერვების მოცულობა. არის თუ არა რეზერვების ეს დონე ადეკვატური? ამის გასაზომად სავალუტო ფონდი შეფასების სპეციალურ შკალას იყენებს. ამ შეფასებაში ჩვენ ვუყურებთ, ფარავს თუ არა სავალუტო რეზერვები ქვეყნის წინაშე მდგარ მოკლევადიან ვალდებულებებს. ამ სკალაზე რეზერვების ადეკვატურ დონედ ითვლება 100-დან 150 ქულამდე მაჩვენებელი. საქართველოს 100 ქულასთან საკმაოდ ახლოსაა. გონი საქართველოს 99 ქულა აქვს ამ მხრივ, მაგრამ უფრო კომფორტულად ვიგრძნობდით თავს. ცხადია, ეს მრავალ ფაქტორზეა დამოკიდებული, მათ შორის საბაზო პირობებზე, სავალუტო შემოდინებებსა და სების შესაძლებლობაზე დააგროვოს რეზერვები. როგორც გითხარით, ცენტრალური ბანკი უფრო მძიმე პერიოდში რეზერვებს ხარჯავს და უფრო უკეთეს ვითარებაში რეზერვებს აგროვებდა. 2019 წლის მარტში საქართველოს ეროვნულ ბანკმა კომერციული ბანკებისთვის უცხოურ ვალუტაში სარეზერვო მოთხოვნა 5%-ით 30%-მდე გაზარდა. ოქტომბერში კი ეს გადაწყვეტილება და სარეზერვო მოთხოვნა 25%-მდე შეამცირა. თქვენი აზრით, რამდენად თანმიმდევრულია ეროვნული ბანკი, როდესაც დროის ასეთ მოკლე შუალედში ჯერ ზრდის, შემდეგ კი ამცირებს განაკვეთს, რაც კომერციულ ბანკებს ასობით მილიონი უჯდებათ. მოგეხსენებათ, რომ 2019 წლის მარტში ქვეყანაში არსებული ეკონომიკური ვითარება განსხვავდებოდა იმისგან, რაც ოქტომბერში იყო. ქვეყანაში შეინიშნებოდა მყარი სავალუტო შემოდინებები, ამის ფონზე კი საქართველოს ეროვნულმა ბანკმა კი შესაძლოა პროცესის შერბილების და მუხრუჭის დადებისთვის და ამასთანავე საკუთარი მთლიანი სავალუტო რეზერვების მოცულობის გასაზრდელად მიიღო ეს გადაწყვეტილება. მაგრამ მას შემდეგ, რაც ლარი ზეწოლის ქვეშ მოექცა, მათ ჩათვალეს, რომ გაეზარდათ საფინანსო სექტორის ლიკვიდური აქტივების მოცულობა, რის გამოც გადაწყვეტილება შეაბრუნეს. შესაბამისად, სების ქმედებები განპირობებული იყო შეცვლილი ეკონომიკური ვითარებით. საქართველოს ეროვნულ ბანკს უკანასკნელ პერიოდში აკრიტიკებენ სხვადასხვა გადაწყვეტილებათა გამო. კრიტიკა გაისმა პარლამენტართა მხრიდანაც. თქვენ რა სიტყოდით ასეთ კრიტიკასთან და ზოგადად ცენტრალური ბანკის დამოუკიდებლობასთან მიმართებით? ცენტრალურ ბანკებს მთელი მსოფლიოს მასშტაბით აკრიტიკებენ. მე როგორც დასაწყისშივე აღვნიშნე, საქართველოს ეროვნული ბანკი ინფლაციის თარგეტირების რეჟიმშია და აკეთებს იმას, რასაც თარგეტირების რეჟიმის მქონე სხვა ცენტრალური ბანკები აკეთებენ, ანუ ის ზრდის განაკვეთს, როდესაც ინფლაციური მოლოდინები უარესდება. რა თქმა უნდა, ამას თავის მხრივ ექნება გავლენა ეკონომიკურ აქტივობაზე, მაგრამ ქმედების არ ქონას წარმოიდგინეთ, რომ სებს არ ემოქმედა და არ გაეზარდა განაკვეთი. მაშინ თქვენ შესაძლოა გქონდეთ უფრო დიდი გაუფასურება და უფრო მაღალი ინფლაცია და თავის მხრივ უფრო დამძიმებული ვითარება მთელს ეკონომიკაში. დიახ, მოკლევადიან პერსპექტივაში ეროვნული ბანკის გადაწყვეტილებას ექნება ზრდაზე ნეგატიური ეფექტი, მაგრამ უმოქმედობას ბევრად დიდი ზიანის მიყენება შეუძლია ეკონომიკისთვის. ამ მხრივ გეტყვით, რომ ცენტრალურ ბანკებს რთული სამუშაო აქვთ შესასრულებელი და ამიტომაც რა გადაწყვეტილებაც არ უნდა მიიღონ, მათ აკრიტიკებენ. მაგრამ კრიტიკის მიუხედავად ცენტრალურმა ბანკებმა უნდა შეასრულონ თავიანთი მოვალეობა, რაც ინფლაციის დაბალ ნიშნულზე შენარჩუნებაში მდგომარეობს. რამდენიმე წუთში ბიზნეს სიახლეების კოლაჟის შემდეგ მთელი საქართველოს ბანკის ახალ პროდუქტზე მოგიყვებით, რომელიც ბანკმა რეგიონში პირველმა შემოიტანა და რომლის დახმარებითაც სახის ამომცნობის სისტემის დახმარებით საქართველოს ბანკის ბარათის მფლობელები ანგარიშწორებასთან ერთად ფულის განახდებას უბრალოდ ღიმილით 3D კამერის დახმარებით შეძლებენ. საქართველოს ბანკის პარტნიორებთან ურთიერთობის დეპარტამენტის დირექტორი დავით ბეჟიაშვილი გვერდება სულ რამდენიმე წუთში.
მთავრობა პრივატიზაციას აჩქარებს. გასაყიდად 117 სახელმწიფო ობიექტია გამოტანილი, რომელთა საწყისი ღირებულება 150 მილიონი ლარია. ოქტომბერში ეკონომიკური ზრდა დაჩქარდა. საქსტატის წინასწარი მონაცემებით 2019 წლის ოქტომბერში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით რეალური მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდა 5.7% შეადგინა. 2019 წლის პირველი 10 თვის საშუალო რეალური ზრდა კი 5.1% არის. ეკონომიკის სამინისტრო იმედოვნებს, რომ საკრედიტო საგარანტიო მექანიზმი მომავალ წელს მაინც ამოქმედდება. ნათია თურნავა შეფასებით ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ბერკეტი და ფინანსური მხარდაჭერის სქემა, რომელსაც ბიზნესს თავაზობს მთავრობა, თუმცა არა ერთადერთი. თბილისი ეკოლოგიურად სუფთა გაზზე მომუშავე 200 ავტობუსს დაიმატებს. ხელშეკრულება რეკონსტრუქციისა და განვითარების ევროპულ ბანკთან უკვე გაფორმებულია. ახალი შეთანხმებით EBRD გამოყოფს 80 მილიონ ევროს ფინანსურ რესურსს, საიდანაც 65 მილიონი евро გათვალისწინებული იქნება უშუალოდ ავტობუსების შესაძენად, 15 მილიონი евро კი დეპოს მშენებლობაზე. სამხელქო ავიაციის სააგენტოს დირექტორი ლევან კარანაძე ევროპის საჰაერო ნავიგაციის უსაფრთხოების ორგანიზაციის მმართველი საბჭოს ვიცე-პრეზიდენტად აირჩიეს. სემეკმა კი თელა სალიცენზიო პირობების დარღვევის გამო სახელმწიფო ბიუჯეტის სასარგებლოდ 5,000 ლარის ჯარიმა დააგისრა. საპენსიო სააგენტო წლის ბოლოსათვის 9 მილიარდი ლარის მობილიზებას ელოდება. სააგენტოს დირექტორმა 2019 წლის 6 თვის ანგარიშის პარლამენტში დეპუტატების წინაშე წარდგენისას თქვა, რომ ამ დროისათვის დაგროვებით საპენსიო სისტემას 931,130 უნიკალური მონაწილე ჰყავს. ბიზნესი ახლებით განვაგრძობთ საქმიან ეთერს. ეკონომიკის მინისტრი იმედოვნებს, რომ საკრედიტო საგარანტიო მექანიზმი მომავალ წელს მაინც ამუშავდება. მისი თქმით, ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ბერკეტი და ფინანსური მხარდაჭერის სქემა, რომელსაც ბიზნესს მთავრობას თავაზობს, თუმცა არა ერთადერთი. სახელმწიფო ასევე ბიზნესს ეხმარება აწარმოეს საქართველოში პროგრამის ფარგლებში საბანკო სესხების სუბსიდირების მხრივაც ხდება მიწების გადაცემა, ასევე არის მარკეტინგული და საპროექტო მხარდაჭერაც, აღნიშნავს ნათია თურნავა. ფინანსთა მინისტრი და სამთავრობო გუნდი ჯერ ვერ ჩამოყალიბებულა, უნდა შემცირდეს თუ არა 200,000 ლარიან სესხებზე ზღვარი. ივანე მაჭავარიანის გასული კვირის განცხადების მიხედვით ანალიზი მზად არის, თუმცა ახლა გადაწყვეტილებაა მისაღები. ვიდრე აღმასრულებელ ხელისუფლებაში ამაზე ფიქრობენ, კერძო სექტორი ერთხმად მოითხოვს როგორც ამ ზღვარის ჩამოწევას, ისე ეროვნული ბანკის რეგულაციების შერბილებას, რაც პასუხისმგებლიანი დაკრედიტების სახელით არის ცნობილი. ფუნდამენტურად ეკონომიკა მდგრადია, უფრო მეტი დოლარი შემოდის ქვეყანაში ვიდრე გადის. შესაბამისად, ლარი გამყარდებოდა თუ არა არასწორი დედოლარიზაციის პოლიტიკა და ვფიქრობთ, რომ თუ ეროვნული ბანკი გაატარებს შესაბამის პოლიტიკას და შეამსუბუქებს ამ რეგულაციებს, ჩვენ მივიღებთ გამყარებულ ლარს. ძალიან მარტივი არის 200,000 ლარიანი ზღვარი დააწევი 100,000 ლარზე. აგრეთვე სარეზერვო მოთხოვნები, რაც ეროვნულ ბანკს აქვს დოლარში, დასაწევია საგრძნობლად და იპოთეკებზე ის რეგულაციები არის გასანოლებელი, შესაბამისად კი არის გასანოლებელია. როდესაც ბევრი ფაქტორი უკვე ერთმანეთთან ისალაგდება, საგარეო შოკები, ლარის კურსი და შემდეგ, როდესაც მოითხოვს ეს, რომ შემსუბუქდეს რეგულაციები და მათ შორის ეროვნული ბანკი არ იღებს როლ გადაწყვეტილებას, ბუნებრივია კრიტიკა ეროვნული ბანკის მიმართ აქტიურად იქნება. ამასობაში ეროვნული ბანკი კრიტიკის ობიექტი კიდევ ერთხელ გახდა განურჩევლად იმისა, ვისი გადაწყვეტილების შედეგებზე სთხოვენ მას პასუხს. მთავარი გავლენა ამ დროს კრიტიკაზეც და ემოციებზეც ეროვნული ვალუტის არასტაბილურობა უფრო განსაზღვრავს, ვიდრე პასუხისმგებლობები. ჩვენ საბანკო ასოციაციის ხელმძღვანელს ვკითხეთ, მიმდინარე ეტაპზე რა ახდენს ლარის გაუფასურებაზე წნეხს. წლის ბოლო არის, ზამთრის პერიოდი არის და იმპორტი გაიზარდა, მინიმუმ ენერგომატარებლების იმპორტი გაიზარდა. ეს ძალიან მარტივი არის, ანუ წელს მაგალითად ძალიან გვიან აცივდა თუ არა, იმწონს მივიღეთ. დიახ, რა თქმა უნდა. იგივე გაზი, მეტი იმპორტი ხორციელდება გაზზე, წინა საახალწლო მზადება არის, წინა საახალწლოდ იმპორტი იზრდება ხოლმე. რაც შეეხება ქვეყანაში განვითარებულ პოლიტიკურ პროცესებს და მასზე ბიზნესის რეაქციას, ერთ-ერთი მოწყვლადი სექტორი ამ მხრივ როგორც იცით ტურიზმია, სწორედ ამიტომ ვალერი ჩეხერიას პოზიციაც მოვისმინოთ ამ თემასთან დაკავშირებით.
ძალიან ეთყობა, ძალიან ბევრი არის გაუქმებები, არასტაბილური მდგომარეობა ყოველთვის პირდაპირ გადმოდის სასტუმროს დატვირთულობაზე, კონფერენციების გაუქმებაზე, სტაბილურობა, სიმშვიდე არის წინაპირობა ტურიზმის განვითარების, ასე რომ იმედია, რომ ძალიან მალე კალაპოტში ჩავდგებით და ისევ დატვირთულობა აიწოს. ცუდი პროცესები მიდის ქვეყანაში, რაც ნეგატიურად აისახება როგორც ბიზნესზე, ისე თითოეულ თანამოქალაქეზე. ეს იყო შეფასება BMG-სთან, ცეზარ ჩოჩელის მხრიდან ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებთან დაკავშირებით და ის აღნიშნავს, რომ გაურკვეველ მდგომარეობაში ყოფი ბიზნესი და საზოგადოება განვითარებაზე ნაკლებად არის ორიენტირებული. საკმაოდ რთულია დღეს რაიმეს დაგეგმვა და განხორციელება, ამბობს ჩოჩელი. მისივე აზრით, არასტაბილურ პოლიტიკურ ვითარებასთან ერთად, რომელიც უმთავრესი გამოწვევაა კერძო სექტორისათვის საომავლო გეგმების დასახვა, საფერხებს არასტაბილური ლარის კურსიც. ძალიან ძნელია დაიგეგმოს რამე ქმედება, როცა ასე არასტაბილურია ეროვნული ვალუტის კურსი და ასეთ არასტაბილურ პირობებში გვიწევს მუშაობა, რადგან საწარმო დანადგარები, საწარმო ხაზები, ტექნოლოგიები და ასე შემდეგ ეს ყველაფერი იმპორტირებულია და დღეს უცხოურ ვალუტაში განხორციელებული ნებისმიერი ინვესტიცია წლის ბოლომდე 20-30%-ით გიძვირდება ეროვნულ ვალუტაში, ამბობს ჩოჩელი და მისივე თქმით, იმისთვის რომ ტურიზმმა მეტი ეფექტი იქონიოს ქვეყნის ეკონომიკაზე, მათ შორის ლარის კურსის დასტაბილურებაზე საჭიროა ადგილობრივი წარმოების განვითარება. თბილისი ეკოლოგიურად სუფთა გაზზე მომუშავე 200 ავტობუსის დამატებას გეგმავს. ხელშეკრულება EBRD-სთან უკვე გაფორმებულია. ახალი შეთანხმებით EBRD გამოყოფს 80 მილიონი ევროს ფინანსურ რესურსს, საიდანაც 65 მილიონი euро გათვალისწინებული იქნება უშუალოდ ავტობუსების შესაძენად, 15 მილიონი დეპოს მშენებლობისათვის. 2016 წელს EBRD-სთან გაფორმებული თბილისის ავტობუსების პროექტის ფარგლებში ხელშეკრულებით მუნიციპალიტეტის მერისათვის შეძენილი აქვს თბილისის მოსახლეობას უკვე ემსახურება ახალი ეკოლოგიურად ეფექტური და გაზზე მომუშავე ჯამში 153 ავტობუსი. EBRD საქართველოს 6 დიდ ქალაქში, რუსთავში, ქუთაისი, ზუგდიდი, თელავი, გორი და ფოდი, ასევე საზოგადოებრივი ტრანსპორტის მნიშვნელოვნად გაუმჯობესების მიზნით 17 მილიონის ევროს შეღავათიან ფინანსურ რესურსს გამოყოფს და ახლობით ჯამში 175 ავტობუსი იქნება შეძენილი. დაგროვებით საპენსიო სქემას ამ ეტაპზე 931,130 უნიკალური მონაწილე ჰყავს. ეს საპენსიო სააგენტოს დირექტორმა ლევან სურგულაძემ თქვა პარლამენტში 2019 წლის 6 თვის მუშაობის ანგარიშის წარდგენისას. ის ამბობს, რომ უნიკალური მონაწილეების საერთო რაოდენობიდან კერძო სექტორის წილი არის 761,828, ხოლო საჯარო სექტორის მხრიდან 218,687. 2019 წლის 1 იანვრიდან სქემაში 60,134 კერძო კომპანიაა ჩართული და ბოლო მონაცემებით საპენსიო ფონდის ღირებულება 450,703,703 ლარია და რიცხული სარგებელი კი 13 მილიონ ლარს აჭარბებს. დეკემბერს პრეზიდენტის ადმინისტრაციაში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა დასაქმების ფორუმი გაიმართება. სოციალური მომსახურების სააგენტოს ინფორმაციით, ფორუმის მიზანი შეშემე პირთათვის დასაქმების ხელშეწყობა. ფორუმი სამუშაოს მაძიებლებს, ვაკანსიებზე ცდომებს უმარტივებს და მათ საშუალება აქვთ, რომ ერთ სივრცეში ერთდროულად გაეცნონ და არჩიონ სხვადასხვა შეთავაზება რამდენიმე დამსაქმებლისაგან. საქართველოს ბანკმა მომავალი წელი ინოვაციების წლად გამოაცხადა და სტარტი 2019 წლის ბოლო თვეს ღიმილიანი ამბებით აიღო. ღიმილი აქ პირდაპირ მნიშვნელობით უნდა გავიგოთ. პირველად მთელ რეგიონში საქართველოს ბანკის მომხმარებელი მეტროთი მგზავრობას კამერის იდენტიფიკატორის ეგრეთ წოდებული ღიმილის გადახდის საშუალებით შეძლებს. გადახდის ახალი სისტემა კი ინოვაციური პროდუქტია, რომლის ანალოგიც არათუ შემოგარენში ევროპაშიც რთულად მოსაძებელია. მარტივი, ინოვაციური, სწრაფი და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია და ალბათ მოხსნის ყველაზე მეტ კითხვას, უსაფრთხო პროდუქტი, რომელიც ანგარიშწორებას თქვენი სახის ამოცნობით უზრუნველყოფს. ის ხელმისაწვდომია ყველასთვის, ვისაც საქართველოს ბანკის ვიზა, მასტერკარდი ან ამერიკან ექსპრესის ბარათები აქვს. ეს ბარათებიც აღარ დაგჭირდებათ მალე ბანკომატიდან ფულის გამოტანისას, რადგან ღიმილით, ანუ სახის ამოცნობით ანგარიშწორებისთვის კამერები ამასაც შესაბამისად უზრუნველყოფენ. თავისი ტექნოლოგიები დახჭურული ცხადია. მოკლედ, დიდი ამბებია მთელი საქართველოს ბანკის კლიენტებისთვის და თუ რაიმე კითხვა დაგჭირთ,
ეხლა შევეცდებით მომდენო რამდენიმე წუთში უკვე ჩვენ სტუმართან ერთად მივიღოთ ყველა კითხვაზე პასუხი. დავით ბეჟიაშვილს, საქართველოს ბანკის პარტნიორებთან ურთიერთობის დეპარტამენტის დირექტორს მივესალმებით. დილოშიდობის. პარტნიორები კმაყოფილები უნდა იყვნენ. ჩვენ ვცდილობთ რომ ეს ყოველთვის მოგვიყევით პირველ რიგში უფრო მეტი ამ ახალ პროდუქტთან დაკავშირებით, როდის ამოქმედება, რას გულისხმობს ღიმილით გადახდა, იმიტომ რომ ერთის მხრივ ძალიან მომხიბვლელი სახელი და სათაური აქვს, მაგრამ ბევრი კითხვა გააჩინა მომხმარებლებში, აი მეტროთი შეცვლას ვის უღიმით და რატო უღიმით, რომ საფაზური ასე გადავიხადოთ. მადლობა, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მე მინდა დავიწყო იმით, რომ ეს ღიმილით გადახდა საერთოდ ეგრეთ წოდებული face recognition არის სიახლე და მინდა ვთქვა, ეს არის საქართველოს გამოდის და არის მეოთხე ქვეყანა, ვინც დანერგა საერთოდ ასეთი სახის პროდუქტი. სოფლიოში დიახ. შესაბამისად ჩვენ გასულ კვირას დავაანონსეთ ღიმილით გადახდა ეგრეთ წოდებული face recognition-ი და ავლაბრის მეტროში დავამონტაჟეთ კამერა, რომელიც საშუალებას აძლევს მომხმარებელს, რომ ღიმილით გადაიხადოს მგზავრობის საფასური. ამ მგზავრობის საფასურის გადასახდელად საჭიროა წინასწარ დარეგისტრირდეს ჩვენი მომხმარებელი საქართველოს ბანკის მობაილ ბანკის მეშვეობით, გადაიღოს ეგრეთ წოდებული სელფი და მას უკან მიაბას სასურველი ანგარიში თუ ბარათი, რომელიცაც სურს რომ გადახდები აწარმოოს, ხოლო უკვე შემდეგ მეტროში ტურნიკეტი მას ამოიცნობს შესაბამისი ანგარიშთან ახალ ჩამოაწერს და მისცემს საშუალებას ისარგებლოს მეტროთი. დავით, ცოტა მეტი მოდი ვისაუბროთ, რაზეც ქონდა შესაუბარი ამ ტექნოლოგიურ ნაწილზე, საუბარია უსაფრთხოებაზე და არის თუ არა აქ ჩართული ხელოვნური ინტელექტის ელემენტებიც, ანუ რა ტიპის ტექნოლოგიები ჩართეთ საიმისოდ, რომ მაქსიმალური გადაზღვევაც იყოს ერთის მხრივ და მეოთხე მსოფლიოში სულაც არ არის ცუდი, როცა ხარ. კი, რა თქმა უნდა. მე რომ ბევრ დეტალებში არ წავიდე, ნუ მარტივად შემიძლია ვახსენო და გითხრათ, რომ ამ მთლიან პროცესში ჩართულია Amazonis face recognition service ჩვენ ონლაინში ვიყენებთ Amazonis სერვისებს, როდესაც მომხმარებელი აკეთებს რეგისტრაციას, ეს ყველაფერი გაიგზავნება Amazon-ში, ხდება იმის ციფრობრივ ფორმატში გადაყვანა, უკან დაბრუნება და შემდეგ ყოველი მეტროც სარგებლობა თუ ბანკომატში განაღდება, ავტომატურად ხდება მისი შედარება Amazon-ის მიერ გადაყვანილ მონაცემებთან. ჩვენს პასპორტებს, რომელთაც საერთაშორისო მოგზაურობისას გადავაადგნებთ ერთ ქვეყანიდან მეორეში, აქვს აი ბოლოს აიდენტიფიკაციო პირობითი რიცხვი, რომელიც ეუბნება მესაზღვროს, რომ აი მსგავსი ვიზუალით სულ ამდენი მოქალაქე შეიძლება გადაადგილდეს. აქ უსაფრთხოება რამდენად არის დაცული, რომ ჩემი ის თქვათ სახით ან რა ვიცი ნილონგვერშოს ყავს ძალიან მსგავსი და ასე შემდეგ, ანუ როგორ გვაქვს გარანტია, რომ არ იქნება რაიმე თქვათ შეფერხება ამ პრობლემა. აქ ამოცნობის სიზუსტე გვაქვს 98.9%, ის 1.1% არის ტყუპების შემთხვევაში, ისიც ძალიან მსგავსი ტყუპების შემთხვევაში და ამას წინასწარ გავაფრთხილოთ მომხმარებელს, თუ ტყუპი ის თალი ყავს, რომელიც ძალიან გავს. და არ უნდა გადაუხადოს არ უნდა გადაუხადოს მეტროს გარშემო საფასური. ოღონდ აქ გაიღიმონ საქართველოში. ზადავარ შეველიო მეოთხე ადგილსაც სოფლიოში. აი მთელ საქართველოს ბანკს ასე გამოვიკრავ, ოღონდ ყველამ გაიღიმოს. კიდევ ერთი ამბავი, რასაც მოვყარი და თვალის საყურიც უკვე მეღიმება, არის შესაძლებლობა რესტორნებში, კაფეებში რომ შეძლო ეგრეთ წოდებული ანგარიშწორებას ისედაც ვახდენთ სულ ბარათებით, მაგრამ გასამჯელო, ანუ ტიპებზე არის საუბარი, რომ რაღაც ყოველთვის ხვდა უხერხულობას, იმიტომ რომ ვინც ნაღდი ფულით არ მოძრაობს და ესეთი სულ უფრო მეტი და მეტია, რაც ძალიან მახარებს, ყოველთვის ჭირდებოდა ნაღდი ფული, რომ გასამჯელო ამ შემთხვევაში მომსახურეებისთვის დაეტოვებინა. ეს უკვე არის დავით ამის ნაწილი თუ სულ მალე იქნება თუ როგორ არის ეს თემა? ეს უკვე ტექნიკურად ანერგილი გვაქვს, მიმდინარეობს მოლაპარაკებები კაფეებთან, რესტორნებთან, მომსახურების ობიექტებთან, რომ მათ სრული შემთხვევაში ჩვენ მზად ვართ ეს მომსახურება გავუწიოთ, შევთავაზოთ მათ და ავაცილოთ ესეთი უხერხულობა, რომელიც აქამდე ქონდა ჩვენ მომხმარებელს, ვერ იხდნე გასამჯელოს ცალკე მადლობის ნიშნად. ცალკე სქემა არის ფულის განახდების შემთხვევაში. ამაზეც იყო ძალიან ბევრი კითხვა წავეკითხე მომხმარებლების მხრიდან, რომ თუ ჩავუვლით ბანკომატს და შემთხვევით სახის ამოცნობა ჩვენი სახე დაინახა და შემდეგ თქვათ ვიღაცამ манипуляციების სადა თანხის გამოტანა ჩვენი ანგარიშთან. აი აქ რა პროცედურები არის, როგორ ხდება? ღიმილით რო ჩავარო ATM-ს და იმან დაიწყოს გამოყრა. აი ვიღაცა შენი ფოტოთი რომ მოძრაობს ბანკომატთან.
არა, იგივე კითხვები იყო მეტროს შემთხვევაშიც და რომ დავაზუსტოთ, ხო, ბანკომატში ჩავლა არ ნიშნავს, რომ უკვე სურათი გადაღებულია, მომხმარებელს უნდა მიდეს ბანკომატთან გააქტივოს სპეციალური ფუნქცია, შეხედოს ეკრანს, დააჭიროს რელაქს, რომ გადაიღოს სურათი და უკვე შემდეგ გრძელდება პროცესი. რაც შეეხება მეტროშიც შემდეგნაირი სიტუაცია, რომ ყველა ტურნიკეტზე არ იქნება ყოველ შემთხვევაში საწყის ეტაპზე, იმ ტურნიკეტებზე, დიახ, რა თქმა უნდა, იმ ტურნიკეტებზე, რომელზეც დამონტაჟებული იქნება ეს კამერა, თუ ბარათით გადაიხდის მომხმარებელი, ავტომატურად გაითიშება კამერა. თუ არ შეეხება საერთოდ ახლოს არ მივახლოვდება, ტექნოლოგია ასე მუშაობს, მომხმარებელი უნდა მივიდეს 50 სანტიმეტრზე სიახლოვეზე კამერასთან და პირდაპირ შეხედოს. მაგალითად, თუ არ შეხედა და გვერდზე გაიხედა, არ გადაიღებს სურათს. შესაბამისად, ვიღაც უნდა მივიდეს გამიზნულად, დადგეს ერთი წამი, შეხედოს კამერას სპეციალური კუთხით. ეხლა მე კი ვართულებ, მაგრამ მიმართულება ეგეთია. რეალობა ეგ არის და შესაბამისად, ეხლა გაუცნობიერებლად, ეხლა შემთხვევით არავის სურათს არავის არ გადაუღებს. მოკლედ, რას არ ეცადნენ საქართველოში და როგორც იქნა ღიმილით, ძალიან მაგარი ამბავი მოხდა. ამისთვის არც რაიმე ტიპის სტომატოლოგიური სახელმწიფო პროგრამებია საჭირო და არაფერი. ეჭვი მაქვს, რომ თქვენი ტექნოლოგიური მისწრაფებები გულისხმობ მთელ საქართველოს ბანკს კიდევ ბევრი გვექნება. ზუსტადებს ვიკითხავ, გიორგი, თუ შეიძლება კიდევ ერთხელ ერთიც 2020 წელს რადგან აცხადებთ ინოვაციურ წლად, ჯერ აუცილებლად უნდა ვიკითხო კიდევ რას გვემზადებთ, თუ არის შანსი რომ რამე დამატებითი გავიგო და მეორე ეს პროგრამები და პროექტები, რომელიც რამდენიმე ეტაპს გულისხმობს, მეტროთი დაწყებული და ალაბრის მეტროში უკვე აქვს შესაძლებლობა მომხმარებელს, რომ მინიმუმ დატესტოს მაინც და ნახოს რამდენად კომფორტული შეიძლება იყოს მსგავსი მომსახურება, როდისთვის მოიცავს სხვა დანარჩენ სადგურებს და რაც შეეხება დანარჩენ მომსახურებებს, იგივე იქნება ფულის განაღდება თუ ანგარიშის სწორება, საქართველოს მასშტაბით როდისთვის იქნება დასრულებული. რაც შეეხება მეტროს, ჩვენ მომავალ წელს იანვრიდან უკვე დავიწყებთ იმპლემენტაციას ყველა სადგურში. ნუ რა თქმა უნდა, მიმდინარე ეტაპზე რაც იქნება ხარვეზები, შეფერხებები ან მომხმარებლის სურვილები მის გათვალისწინებით, უკვე დაახლოებით მომავალ წელს პირველ ნახევარში ყველა მეტროში უნდა გქონდეს ჩვენი ვარაუდით ასეთი სახის სისტემა. რაც შეეხება ბანკომატში განაღდებას, მომავალი 2 კვირის განმავლობაში ჩვენ უკვე დავნერგავთ ისევ სატესტო რეჟიმში ბანკომატს შეზღუდული რაოდენობის მომხმარებლებისთვის და უკვე მათი კიდევ ერთხელ სურვილების გათვალისწინებით მომავალი წლის დაახლოებით პირველ კვარტალის ბოლოს ბანკომატში შესაძლებელი იქნება ყველგან ღიმილით ნახვის გამო. ბანკის ფილიალში უნდა მივიდეს აუცილებლად მომხმარებელი იმისათვის, რომ გაიაროს ეს პროცედურები თუ დამოუკიდებლად შეუძლია smartphone-ით ონლაინ ან იგივე ბანკომატთან Facebook-ის აქტივაციაზე. აქტივაცია, როგორც ვახსენე, შეიძლება mobile bank-ის მეშვეობით, იმ მომხმარებელს, ვისაც აქვს ჩვენი mobile bank-ი, შეუძლია შევიდეს სპეციალურ მენიუში, გადაიღოს selfie, მიაბას ბარათი ანგარიში და იმ ბარათიდან ან ანგარიშიდან ჩამოეწერება თანხა განაღდების შემთხვევაში გადახდები. selfie ღიმილით. selfie ღიმილით აუცილებლად. დავით ბეჟიაშვილი, საქართველოს ბანკის პარტნიორებთან ურთიერთობის დეპარტამენტის დირექტორი გსტუმრობდა, მადლობა მას სტუმრობისთვის და ეხა კიდევ ერთი თემა, რომელიც კონსტრუქტორმა აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობასთან მემორანდუმი გააფორმა. ამ თანამშრომლობის ფარგლებში კი იძულებით გადაადგილებული პირები პროფესიულ პროგრამებში ჩაერთვებიან. სწავლების დასრულების შემდეგ მათ ანაზღაურებადი პრაქტიკის გავლა იმ კვადრატის სამშენებლო ობიექტებზე მიეცემა. დეტალები კი უკვე ჩვენი სიუჟეტიდან შეგიძლიათ შეიტყოთ. სამშენებლო კოლეჯ კონსტრუქტორსა და აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის განათლებისა და კულტურის სამინისტროს შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. თანამშრომლობის ფარგლებში კონსტრუქტორი აფხაზეთიდან იძულებით გადაადგილებული პირებისთვის პროფესიულ პროგრამებს შეიმუშავებს და მათ ჩართულობასაც უზრუნველყოფს. ასევე განხორციელდება სხვადასხვა სახის საგანმანათლებლო ხასიათის ერთობლივი ღონისძიებები, რაც კონკრეტული სამიზნე ჯგუფების მონაწილეობას ითვალისწინებს. მემორანდუმი ითვალისწინებს თანამშრომლობას და საერთო ჩართულობას ერთობლივი საგანმანათლებლო პროექტების განხორციელების თვალსაზრისით და სხვადასხვა კონფერენციების მოწყობის თვალსაზრისით და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც გახლავთ, ეს არის იძულებით გადაადგილებულ პირთათვის ინფორმაციის მიწოდება, მათი ჩართვა პროფესიულ განათლებაში და მათთვის ახალი შესაძლებლობების გაცნობა. მინდა ცალსახად გავაჟღერო, რომ პროფესიული განათლება გახლავთ უმოკლესი გზა დასაქმებისკენ. მემორანდუმის გაფორმებამდე აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის წარმომადგენლებმა ზესტაფონში მდებარე კონსტრუქტორი დაათვალიერეს და კოლეჯის მიერ შემოთავაზებულ პროგრამებსა და მსმენელთა საცხოვრებელ პირობებს ადგილზე გაეცნენ. რუსლან აბაშიძის ინფორმაციით გადაადგილებულ პირთა ინტერესი პროფესიული სასწავლებლობის მიმართ საკმაოდ დიდია. მე მინდა
ამისათვის ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო, რომ როგორც კერძო სექტორი, ასევე მთავრობა გვაძლევს შესაძლებლობას, რომ ჩვენ დევნილ საზოგადოებას მიეცეს შესაძლებლობა უფასოდ მიიღონ პროფესიული განათლება და ასევე გარანტირებულად მიიღონ, ისე ვთქვათ, სამუშაო ადგილები, განსაკუთრებით კომპაქტურად დასახლებულ პუნქტებში, სადაც ცხოვრობენ ჩვენი დევნილი საზოგადოება, ჩავატარეთ ესეთი აქციები და მინდა დარწმუნებით გითხრათ, რომ არის გამოხმაურება ძალიან პოზიტიური და ინტერესი არის ძალიან დიდი ჩვენი დევნილი საზოგადოების მხრიდან. სრული კურსის გავლის შემდეგ კონსტრუქტორის სტუდენტებს ემკვადრების სამშენებლო ობიექტებზე პრაქტიკის გავლის საშუალებაც მიეცემათ. ძალიან მიხარია რომ მსგავსი პროექტები საქართველოში ხორციელდება. ჩემთვის მთავარი შემოთავაზება რაც იყო და რაც მომეწონა დღევანდელ შეხვედრაზე იყო ის, რომ ეს ყველაფერი ფინანსდება და ბავშვებს შეუძლიათ რომ ისწავლონ, მაქსიმალურად დახარჯონ თავიანთი თავი და მიაღწიონ შედეგს. მე მაგალითად დაინტერესებული ვარ როგორც სატექნიკით, ასევე ელექტროობითაც და შრომის უსაფრთხოებისთვის, იმიტომ რომ ეს არის საქმეები, რომლებიც მოთხოვნადიც არის, რომელიც აუცილებელიც არის. ემკვადრეტი ჯგუფის სამშენებლო კოლეჯი კონსტრუქტორის ზესტაფონში 1 წლის წინ გაიხსნა. ამ დროის განმავლობაში კოლეჯმა სამშენებლო ბაზარზე პროფესიონალი ხელოსნების ახალი ნაკადების შემატება უკვე მოახერხა. ახალი წლის შესახვედრად მზადება ჯერ არ დაგიწყია და დღესასწაულებზე თოვლის და მთების ფონზე საკუთარ სახლში შეხვედრას ფიქრობთ, კარგი ვარიანტი იქნებოდა, მაშინ ჩვენი შემდეგი სტუმრის თქვენთვის მოსაყოლი ამბების გაზიარება ბაკურიანი პლაზას საახალწლო შეთავაზებებით გუგა კობახიძე გვერდება რამდენიმე წუთში სტუდიაში. შეიძლება ახალი წელი გაატაროთ. ბაკურიანში 25-იანების საბაგიროსთან დაახლოებით 200 მეტრში განთავსებული კომპლექსი, რომელიც 150 აპარტამენტით არის წარმოდგენილი და 2 ბლოკად გაყოფილ მშენებლობაში, პირველი ბლოკი უკვე მეპატრონეებს ჩაბარდა. თუ თქვენთვის ასეთი ვარიანტი მისაღებია, მაშინ შესაძლო შანსები უნდა მოიკითხოთ და მზადება შემდეგი ბლოკის დასრულებისთვის მაინც დაიწყოთ. იქნება 2021 წლის დადგომა სწორედ ასეთ გარემოში შეხვდეთ. მოკლედ, სხვა ყველა დანარჩენზე გუგა კობახიძე ბაკურიან პლაზას ხელმძღვანელი გვესაუბრება, რომელიც საქმიანი სტუდიაში მოგვერთა. გუგა, მოგესალმებით და ყველა ამბოში სასიამოვნოა შენთან ინტერვიუ და ურთიერთობა. ჩემთვისაც მოკლედ თქვენთან სტუმრობა სულ ისეთია პოზიტიური და მე ყველაფერი. როგორ მედის საქმეები? ანუ პირველი ინტერვიუდან დღემდე მოდი ესე იმას ვქნათ რომ შევჭერდეთ რა ხდება და რა ვითარება. ბაკურიანში რა მოქმედება, რა ვითარება. ბაკურიანში საქმეები მიდის გადასარევად. ფაქტიურად ორივე ბლოკი უკვე დასრულდა, ანუ კომპლექსი დასრულებულია. გამართულია ყველანაირად ინფრასტრუქტურულად, ყველაფერი მოწყობილია. დასვენებისთვის არის იდეალური გარემო შექმნილი. ვისაც სურს რომ ჩავიდეს და დაისვენოს. ეს იქნება ოჯახით თუ მეგობრებით, ყველანაირი პირობა ორი უკვე შექმნილი. ნაწილმა ალბათ თადარიგი დაიჭირა რომ ჩვენ მქონდა პირობა მიცემული და მოსმენილი თქვენგან რომ ახალი წლის შეხვედრას ამ გარემოში შეძლებდნენ და ამაზე იზრუნა, მაგრამ დღეს რა შანსები არის დარჩენილი მათთვის, ვინც ახლა დაფიქრდა, სად გაატაროს ახალი წელი და ამის იდეალურ გარემოთ აირჩია ყველა ის პირობა, რომელიც ჩამოთვალა, ეს იქნება საკუთრებაში არსებული თქვა ვინით თუ რეალურად ამ აპარტამენტის ფლობელთა მხრიდან შეთავაზებით, რომელთაც შეუძლიათ რომ ისარგებლონ ანუ გულისხმობ რამდენიმე დღით თუნდაც დროებით განთავსებას. რა ვარიანტებია დარჩენილი? ხო, ეხლა ესე იგი, როგორც წეგან ახსენეთ, 150 ნომრისგან შედგება ეს მთლიანად კომპლექსი.
ამ ეტაპზე რამოდენიმე პენტჰაუსი გვაქვს უკვე დარჩენილი, ეს არის სულ რაღაცა მაქსიმუმ 7-8 პენტჰაუსია დარჩენილი, ვისაც აქვს სურვილი რომ შეიძინოს, ჩვენ ახლა ზუსტად ამისთვის რაღაც სპეციალური აქციაც ვიფიქრეთ, ბევრი ვიფიქრეთ და მოკლედ რაღაც ესეთი განსხვავებული და განსაკუთრებული გვინდოდა, თუმცა ვისაც უბრალოდ დასვენება უნდა ჩვეულებრივად შეიძლება რომ მიმართოს ადმინისტრაციას და ეს ადამიანები დაეხმარებიან იმისთვის, რომ ჩავიდნენ ახალ წელსაც შეხვდნენ, შემდეგ ძველ წელსაც შეხვდნენ, ჩვენ ხო ბევრი ახალი წლები და ისინი გვაქვს და არც ერთი შობა არ გამოტოვონ და არც ერთი შობა არ გამოტოვონ. ბაკურიანი მარტო ზამთარში არ არის ასიამოვნო ზაფხულშიც გადასარევია. აი წლევანდელი ზაფხული ახლა პირველად შეხვდა ხალხი ზაფხულს ბაკურიანი პლაზაში. იდეალური იყო რა განსაკუთრებით აი ბავშვების ზაფხულში უწევდა პირველი სეზონი, ხო? მეორე სეზონი უწევდა. პირველი იყო დეკემბერში. არა, ზაფხულის პირველი სეზონი. კი, ნამდვილად და ესე იგი აი რაღაცა ეს ჩემი ბავშვობა გამახსენდა ფაქტიურად ძალიან ბევრი ბავშვები იყვნენ. ეგ ამბავია, ხო? ხო, აი მოდიოდნენ სხვადასხვა კომპლექსებიდანაც, იმიტომ რომ მოედანი გვაქვს საფეხბურთო კომპლექსში და ეს რაღაც სასიარულო და მაშინ მოდიხარ დეტალურად მოყევი, რა ხდება ამ თლიანი კომპლექსის დასრულების შემდეგ, რა გარემო შეიქმნა, მიზნებზე ბევრჯერ გვისაუბრია და მაყურებელი იმედია რომ ინფორმირებული არის სრულად, მაგრამ ამ დასრულებული სახით რა მივიღეთ, რას ვთავაზობთ, ან რაზე ვლაპარაკობთ ახლა ამდენი ხანია რომ ვთქვათ. დასრულებული სახით მივიღეთ ის, რაც ჩვენი გადმოსახედიდან იდეალურია დასვენებისთვის. ანუ თან კვლევებსაც ვაკეთებთ ხოლმე და ვეკითხებით ადამიანებს, რომ როგორ ადგილას გინდა რომ დაისვენო. ეს არის ერთის მხრივ რაღაც აპარტ-ოტელი, სადაც ძალიან კომფორტულად შეგიძლია იყოს და თვითონ ტერიტორიაზე ბევრი რაღაცეებია განთავსებული. მეორეს მხრივ ეს არის გარეს სარეკრეაციო სივრცე, თავისი მოედნებით, თავისი საბავშვო გასართობის სივრცეებით, ეხლა რაღაც ბილიარდის მაგიდების დაემატა. ანუ ფაქტიურად ყველა ასაკის ადამიანი, რომელიც ჩადის ბაკურიანი პლაზაში, ძალიან კომფორტულად გრძნობს თავს. ისვენებ ბავშვიც გარეთ თამაშობს, შეგიძლია უყურო ამ ყველაფერს როგორ ხდება, იქვე თვითონ ამ ტერიტორიაზე სკამებია, შეგიძლია დაჯდე შენს დაისვენო წიგნი წაიკითხო, იდეალური გარემოა ესეთი. ინფრასტრუქტურულ ნაწილში ბაკურიანში აქტიურად დამსვენებლები მაინც უჩერდნენ ხოლმე გადაადგილების პრობლემას და დატვირთულობიდან გამომდინარე დეფიციტს, იგივე ვთქვათ მაღაზიების იქნება, საკვები ობიექტების თუ ასე შემდეგ. ამ ხრივ, გარდა იმისა, რომ ახსენე რომ ის არის ძალიან ახლოს, ვთქვათ, სრიალის მოყვარულობისათვის შესაბამის გარემოსთან, რამდენად არის ინფრასტრუქტურა გარშემოც ხელმისაწვდომი. იცით როგორ არის, ჩვენთანაც არის დაგეგმილი რაღაცეები, რომ ეს ყველაფერი შეიქმნას, ხო კომპლექსი ახალია და ერთბაშად ყველაფერი არ ხდება, თუმცა ძალიან ახლოს არის ყველაფერთან. და ძალიან მარტივად პირიქით ჩვენი გადმოსახედიდან ეს არის ძალიან დიდი პლუსი, რომ ფეხით შეგიძლია ყველგან ძალიან მარტივად მიხვიდე, მოხვიდე, მანქანაც არ გჭირდება. კი, არის ეს გეგმები, ეხა უახლოეს მომავალში რაღაცეები განხორციელდება მაგ მხრივას და მოკლედ ამ კუთხით არის ძალიან მოსახერხებელი. თან ვამბობთ, რომ ცოტა ჯანსაღი ცხოვრება, ცოტა ფეხითაც იარეთ ხალხო, იმიტომ რომ 3 წუთია 25-იანები, 2 წუთია რაღაც მარკეტი, ეხა იქვე იქნება ეს მარკეტიც, მაგრამ არც მაგის ეს არ არის პრობლემა, რომ ბაკურიანში უწახო იმედია, რომ ფეხით სიარულის ხო, უფრო ბევრად სასიამოვნოა, რა თქმა უნდა, მით უმეტეს ზამთრის სეზონზე ეხა თხილამურებით დაემით რო ხარ, გაცილებით მარტივია 25-იანებზე ფეხით გადახვიდე, მართლა 3 წუთია საჭირო და გაცილებით კომფორტულია, ვიდრე მანქანა დააპარკინგე, მე კიდე წამოდი, წადი რაღაცები, თან ზუსტად იმ საცობებსაც თავს არიდებ და ეგენი დარეგულირდა ეხა, მაგრამ მაინც აღარ გიწევს რა ტყუილად ჩაჯექი მანქანაში გადმოჯექი, უცებ მიდიხარ, კი. წეგან ახსენე კონკრეტული აქცია საახალწლოდ და ასევე აპარტამენტებზე ადმინისტრაციის მომსახურება. ეს ყველაფერი ხო დარჩენილი ისე? 10-მდე. 10-მდე. ეხლა ეს ყველაფერიც მოგვიყევი დეტალურად. მოვიფიქრეთ რამე? აქციის მაგვარით? მოვიფიქრეთ, ესე იგი დავჭირდეთ, ხო, ვიფიქრეთ. და ესეთი რაღაც ვთქვით, რომ პრინციპში ხა ბაკურიანში ადამიანები იმიტომ ჩადიან, რომ დაისვენონ, ხო? ან რაღაც ინვესტიციები გააკეთონ. ჩვენ ვთქვით, რომ მოდით ადამიანებო, ბარემ საინვესტიციოდ იდეალური გარემოა და შარშან ეს სეზონები რაც ქონდა დაახლოებით 95%-იანი დატვირთვა ქონდა და ვამბობთ, რომ შეიძინეთ ჩვენთან აპარტამენტი და მეორეს მხრივ ჩვენი აქციის მთელი ხიბლი სადაც შემოდის არის, რომ იქი მოგზაურეთ, სადაც თქვენ გინდათ. ანუ ეს არ არის რომ საფრანგეთში წადი მაინც და მაინც ან ტაილანდში ჩვენ მეუბნებით რომ ჩვენთან შეიძინეთ აპარტამენტი პენტჰაუსებზეა საუბარი და სადაც გიოცნებიათ მოკლედ წადით თან მარტო არა თუ გინდათ მეგობართან მეუბნებით ერთი ძამი ანუ მე ვყიდულობ აპარტამენტს და თქვენ მიფინანსებთ მოგზაურობას ეგ არის ბოშილი ეგ არის მთელი ეს არის აქციის მთელი ხიბლი ანუ შენ გინდა მაგალითად წახვიდე ტაილანდში და ბაკურიანი პლაზა გაიკეთებს ბონუსად ტაილანდს ოღონდ ჩვენ უნდა შეიძინო თუ მიასწარი ეს არც კი არასრული 10 აპარტამენტიდან ერთი ჯერ ახალ წელს შევხვდებოდი იქ ბაკურიანში ხო არა მაგას ვინ საკუთრებაში ის არის რომ 31 აგვისტოში ჩათვლით შეგიძლია ამ ყველაფრის გამოყენება
ანუ თუ გინდა ზამთრის სეზონზე შეგიძლიათ ფილქოთანაში წახვიდიან პირიქით ზაფხულის ამბავში, მოკლედ დროც არის იმისთვის, რომ ეს ჩვენი ესე ვთქვათ ზღაპრული საჩუქარი კარგად გამოიყენოს იმან, ვინც შეიძენს აი დარჩენილ რამოდენიმე პენტჰაუსიდან ერთ-ერთ. პენტჰაუსი უკაცრავად. ფანტასტიკური ახალი წელი ელოდება. კი, ვიღაცას გამორჩეულ. ხო, ანუ აქ აქცენტი აი ამაზე იყო, რომ სადაც გიოცნებია, მოკლედ დაეიქ წადი და კიდევ ერთი ისეთი რაღაც დაუვიწყარი დრო გაატარა. მოქმედებაზე ვითარებას არ ურჩევიან. არც მიკვირს, იმიტომ რომ ძალიან საიმედო ხელში იყო თავიდანვე პროექტი, ბაკურიანი პლაზას მესვეორები, პირადად გუგა კობახიძეს, რომელიც ბაკურიანი პლაზას ხელმძღვანელია, მისი აქციონერებიც, არც ვიცი ხა არ ვასახელებ ხოლმე, ჩემ მეგობრები არიან ადამიანები, სადაც სიტყვა და საქმე არის ერთი. ესე გავიზარდეთ, ესე მოვდივართ და ერთი წამითაც არ მეპარება ეჭვი, რომ ეს მხოლოდ დასაწყისია მოწამვლისა იმ პროექტით, რასაც ეს ჯგუფი ინვესტიციების მიმართულებით ახორციელებს და მას ბაკურიანი პლაზა ქვია. თუ ესე კარგად დასწადეს აქ მოსვლა, წარმატებები კიდევ ერთხელ ჩვენს ძველ მეგობარს გუგა კობახიძეს და წარმატებული ბაკურიანი პლაზას, აბა ძბებო თქვენ იცით. ალბათ ეს ამბავიც განსაკუთრებულ ყურადღებას მიიქცევს ჩვენი მაყურებლებისა და მკითხველებისა და შესაძლოა მომდევნო თვის რეიტინგებში ვიხილოთ კიდეც. დღეს 2 დეკემბერია 2019 წლის ბოლო თვე დაიწყო, შესაბამისად დადგა დრო, რომ შევაჯამოთ გამვლელი ნოემბრის თვე, რომელიც სხვადასხვა მნიშვნელოვანი თემები ტრადიციულად დატვირთული და გამორჩეული იყო. დღეს მოგიყვებით ყველაზე რეიტინგულ სატელევიზიო პროდუქტებზე, რომელიც ჩვენ სოციალურ ქსელში თუ ვებგვერდზე იყო აქტიურად თქვენი მხრიდან მოწონებული, გაზიარებული და რა თქმა უნდა არაერთხელ ნანახი. თემით ჩვეულად ანუკა ჯოხაძე გვერდება, ანუკა დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა, ანა გიორგი. BMG-ს ნოემბრის სატელევიზიო პროდუქტების ტოპ 10-ს მობილური ტელეფონების ყველაზე პოპულარული ბრენდების შესახებ მომზადებული გრაფიკული ვიდეო ხსნის. იმ ბრენდების ვინაობით, რომლებმაც შეძლეს 1993 წლიდან დღემდე ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი პროდუქტის ბაზარზე უპირატესობის მოპოვება 15138 ადამიანი დაინტერესდა. ვიდეოს 138 გაზიარება და 217 მოწონება აქვს. მე-9 ადგილი საქმიანების რუბრიკას ერგო ჟურნალისტიკიდან ტექნოლოგიებში. თბილისიდან ლონდონში მანანა მანჯგალაძე ანა ავალიანის ისტორიას გუყობა, რომელსაც 15884 ნახვა, 82 გაზიარება და 259 მოწონება აქვს. მერვე ადგილზე კი ყველაზე პოპულარული ვებგვერდების 23 წლიანი ისტორია. ვინ დაკარგა პოზიციები და ვინ გახდა ლიდერი 1996 წლიდან დღემდე. BMG-ს სოციალურ ქსელში ვიდეოს 15873 ნახვა, 117 გაზიარება და 263 მოწონება აქვს. ანიკა გასულ კვირას საქმიანობის რუბრიკაში ფიროსმანის თემატიკაზე შექმნილი საახალწლო სათამაშოების შემქმნელებიც გავიცანით. როგორც ვიცი, ეს ისტორიაც მოხდა, მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ ცოტა დრო არის გასული ამ რეიტინგში, რომელსაც დღეს გვაცნობ. დიახანა, მე-7 ადგილი სწორედ ამბიენსის საქმიანმა ისტორიამ დაიკავა, გართობიდან ბიზნესამდე წარმატების გზაზე მანანა მანჯგალაძე გუყობა. საქმიანების რუბრიკას მიუხედავად მცირე დროისა 26072 ნახვა, 201 გაზიარება და 680 მოწონება აქვს. ამბიენსის საქმიანების რუბრიკას არანაკლებ საქმიან ადამიანებზე მომზადებული სიუჟეტი მოსდევს. BMG ნოემბერში კახეთს არა ყურძნის, არამედ კახეთისთვის უჩვეულო ზეთისხილის რთველზე სტუმრობდა. ქართული ზეთისხილის პოტენციალზე საქართველოში მათი შემოქმედები კომპანია Geolive-ის დამფუძნებლები საუბრობენ. სიუჟეტ სოციალში 28245 ნახვა, 215 გაზიარება და 727 მოწონება აქვს. მე-5 ადგილი სიცილიას შემოთავაზებას ერგო უფასო სახლების სიცილიაზე, ვინ და რა შემთხვევაში მიიღებს სახლს უსასყიდლოდ სიცილიას ქალაქ კამარატაში. მარიამ ადამია გუყობა. სიუჟეტით 51458 ადამიანი დაინტერესდა, 840 ის გააზიარა, ხოლო 471-მა ის მოიწონა კიდეც. ნოემბერში ერთ-ერთი თემა, რომელიც სოციალურ ქსელში აქტიურად განიხილებოდა, მაინც ქუთაისის აეროპორტი ეგ არსებული ვითარება იყო, რომელიც BMG-მ ლევან თაღიაშვილის ხორციელი დახმარებით ადგილზე გადაამოწმა. როგორც ვიცი, ამ თემითაც დაინტერესდა საკმაოდ ჩვენი საქმიანი მაუყურებელი. განხორება იყო ყოველ შემთხვევაში. დიახ, გიორგი, კრიტიკა საკმაოდ მწვავე იყო და ადგილზე არსებულ მომსახურების დაბალ ხარისხს, გრძელ რიგებს და მოუწესრიგებელ სველ წერტილებს ეხებოდა. რა ხდება ქუთაისის აეროპორტში? BMG-მ როგორც შენაღნიშნე, რა თქმა უნდა, ინფორმაცია გადაამოწმა ლევან თაღიაშვილის სიუჟეტმა. ჩვენ სოციალში 55199 ნახვა, 65 გაზიარება და 228 მოწონება დაიმსახურა. სამეულში კი მესამე ადგილზე ქართული ონლაინ პლატფორმა MyMarket-ი ხვდება, რომელიც სულ ცოტა ხნის წინ განახლდა. კომპანიის სიახლეებზე თავად MyMarket-ის მენეჯმენტი
ფრაგმენტთან ერთად, რომელიც საქმიანი დილას სტუმრობდა, ნინი ლონგურაშვილი თავისი სიუჟეტით გუყვებოდა. მაიმარკეტიჯის ისტორიაში ყველაზე მასშტაბურ ცვლილებას 56907 ნახვა, 42 გაზიარება და 199 მოწონება აქვს. მეორე ადგილზე ყველაზე გაყიდვადი მუსიკალური ალბომების რეიტინგი გვხვდება. როგორ იცვლებოდა გაყიდვების რაოდენობა 1969 წლიდან 2019 წლამდე. გრაფიკული ვიდეოთი 104314 ადამიანი დაინტერესდა, 1100-მა ის გააზიარა, ხოლო 986-მა ის მოიწონა. და ბოლოს, ნოემბრის ყველაზე ნახვადი სიუჟეტი ველოსიპედების ქვეყანას ეხება. რატომ ირჩევს ნიდერლანდების პრემიერ-მინისტრი ველოსიპედს გადასაადგილებლად და რა გავლენა აქვს ველოსიპედებს ქვეყნის ეკონომიკაზე. მარიამ ადამიანის სიუჟეტ სოციალურ ქსელში 219189 ნახვა, 3600 გაზიარება და 4200 მოწონება აქვს. ეს რაც შეეხებოდა სატელევიზიო პროდუქტებს. ახლა კი მოდით გადავხედოთ ჩვენს მთავარ აქტივს bm.g-ს, სადაც დღის განმავლობაში 70 სიახლე იდება. რომელმა სიახლეებმა მიიპყრო ჩვენი მკითხველის ყურადღება ყველაზე მეტად, ამას უკვე გრაფიკული სიუჟეტიდან შეიტყობთ. 2019 წლის ნოემბრის მონაცემებით BMG-ს ყველაზე კითხვადი სიახლეებია. მეათე ადგილი მთლიანი შემოსავალი 16.470.000 ლარი, აქტივების ღირებულება 8.560.000, ხოლო წმინდა მოგება 561.000 ლარი. ქართული ბრენდის ანტრეს ფინანსური მაჩვენებლებით 10.792 ადამიანი დაინტერესდა. ივანიშვილს თანხების მოზიდვა არ სჭირდება, რომ რაღაც განავითაროს. აჭარა ჯგუფი წყალტუბოში ბიძინა ივანიშვილის გეგმებს აფასებს. სიახლე რეიტინგში მე-9 ადგილზე 11.551 ნახვით მოხვდა. WhatsApp-ი ახალ ფუნქციას ამატებს, მალე მესენჯერის მომხმარებლებს დროის გარკვეულ პერიოდში შეტყობინების თვით განადგურების შესაძლებლობა ექნებათ. ტექნოლოგიურ სიახლეს 12482 მკითხველმა გადაავლო თვალი. გადავწყვეტეთ დანიამ და Microsoft-მა რატომ უნდა გვაჯობონ და 4-დღიან სამუშაო კვირას აუწყეთ ფეხი. ქართული კომპანია Insource 4-დღიან სამუშაო რეჟიმზე გადავიდა. სიახლე მე-7 ადგილი 12675 ნახვით დაიკავა. საკონსტიტუციო ცვლილებები არ ჩავარდნილა მიღებისთვის საჭირო კვორუმი 2/3 და არა 3/4. მე-6 ადგილზე 12920 ნახვით ზვიად კორძაძის Facebook პოსტი გვხვდება. ტესლამ პირველი კიბერმანქანა წარადგინა, პრეზენტაციას კი ინციდენტის გარეშე არ ჩაუვლია. რა მოხდა ტესლას პრეზენტაციაზე სიახლეს ამ დროისთვის 13446 ნახვა აქვს და რეიტინგში მე-5 ადგილზეა. მე-4 ადგილზე ნოემბრის ერთ-ერთი ყველაზე განხილვადი თემა ჯანდაცვის რეფორმა გვხვდება. გაუაზრებელი და არაკომპეტენტური რეგულაცია. ჯანდაცვის მინისტრმა ყველას კრიტიკა დაიმსახურა. ბიზნესის შეფასებით 14400 ადამიანი დაინტერესდა. ივანიშვილი პანორამას 30%-იანი, პარაგრაფს კი 50%-იანი ფასდაგლებებით ყიდის. სამეულში მე-3 ადგილზე ბიძინა ივანიშვილის მიერ დაანონსებული ფასდაგლებებია, რომლის პირობებს 14967 ადამიანმა გადახედა. ავსტრალიურმა ავიახაზებმა Qantasმა ავიაციის ბოლოდროინდელ ისტორიაში ყველაზე ხანგრძლივი კომერციული რეისი შეასრულა. ავიაკომპანიის კუთვნილმა თვითმფრინავმა ლონდონიდან სიდნეის მიმართულებით 19 საათი იფრინა. სიახლე რეიტინგში მეორე ადგილზე 16754 ნახვით მოხვდა. და ბოლოს პირველი ადგილი კერძო კლინიკების ღია წერილმა დაიკავა, რომლითაც ბიზნესმა გიორგი გახარიას მიმართა და ჯანდაცვის რეფორმის გადავადებას თხოვა. წერილის შინაარს BMG-ს თითქმის 20000 მკითხველი გაეცნო. დავიდრე საქმიანი დილის ეთერში მოგიყვებით სტარტაპების შესახებ ძალიან საინტერესო კონფერენციაზე, რომლის ფინალთან დაკავშირებითაც თბილისის მერიამ გამართა 29 ნოემბერს გამარჯვებულების დაჯილდოება გრიბოედოვის თეატრში. დაპირებული ინტერვიუ უნდა შემოგთავაზოთ. როგორც გითხარით, შეთაწყაშელაშვილმა საკმაოდ საინტერესო ინტერვიუ ჩაწერა IMF-ის რეზიდენტ წარმომადგენელთან, სელიმ ჩექირთან საქართველოში და გარდა იმისა, რომ ვესაუბრეთ მას ეროვნული ბანკის მიერ გატარებულ ცვლილებებზე, რეფორმებზე, პოლიტიკაზე, რომელსაც ეროვნული ბანკი ახორციელებს, რაც უკვე მოусმენთ, რა თქმა უნდა, კითხვები დავსვით მთავრობის მხრიდან ეკონომიკურ პოლიტიკასთან დაკავშირებით. მათ შორის ძალიან საინტერესო მიმართულება იყო სახელმწიფო საწარმოებთან დაკავშირებული პროცესის შეფასება, რომელიც IMF-ის მხრიდან შეთაწყაშელაშვილმა კითხვის საპასუხოდ მოისმინა და კიდევ არაერთ სხვა მიმართულებაზე ჰქონდა მათთან შეკითხვები. მოდი კიდევ ერთხელ მოვისმინოთ ამ ძალიან საინტერესო საუბრის მეორე ნაწილი. შეთაწყაშელაშვილს ესაუბრება სელიმ ჩეკირი, საერთაშორისო სავალუტო ფონდის წარმომადგენელი საქართველოში.
როგორ შეაფასებდით იმ სამუშაოს, რაც როგორც საქართველოს მთავრობამ, ასევე ეროვნულმა ბანკმა გასწიეს მონეტარული და ფისკალური პოლიტიკის მიმართულებით? დიახ, მონეტარული პოლიტიკით დავიწყებ. საქართველოს ეროვნულმა ბანკმა წლის განმავლობაში კარგად გაართვა თავი ინფლაციის ერთნიშნა მაჩვენებელზე შენარჩუნებას. ახლა რა თქმა უნდა, გამოწვევა, რომლის წინაშეც ეროვნული ბანკი არის ის, რომ დაუბრუნონ ინფლაციის დონე მიზნობრივ 3%-იან მაჩვენებელს. ამ ზრდის მიუხედავად, ჩვენ მაინც ვფიქრობთ, რომ საქართველოს ეროვნულმა ბანკმა ქვეყნის ეკონომიკური ბუფერების გამტკიცების მიმართულებით კარგი ნაბიჯები გადადგა. ამ შემთხვევაში სავალუტო რეზერვების მოცულობას ვგულისხმობ, რადგანაც რეზერვების ზრდა ქვეყნის საგარეო შოკებისადმი მოწყვლადობის შემცირებისთვის არის მნიშვნელოვანი. ამავდროულად, ჩემი აზრით, რეზერვების ზრდამ ქვეყნის სუვერენული რეიტინგის გაუმჯობესებაზეც იქონია დადებითი გავლენა. თქვენ ფისკალური პოლიტიკის შესახებაც მკითხეთ. ჩვენ ვფიქრობთ, რომ საქართველოს მთავრობა ფისკალური დისციპლინის ძირითად პრინციპებს იცავს. თქვენ ეკონომიკური თავისუფლების შესახებ კანონის მიხედვით ძირითადი ფისკალური წესები კანონის სახითაც გაქვთ განსაზღვრული. ამ კანონით საქართველოს ბიუჯეტის დეფიციტი 3%-ზე, ვალის მთლიანი შიდა პროდუქტის ფარდობა კი 60%-მდე დონეზე არის დაფიქსირებული. შესაბამისად, ამჟამად თქვენი სახელმწიფო ვალი 42-53%-ზეა მთლიან შიდა პროდუქტთან მიმართებით, დეფიციტი კი 3%-ზე ნაკლები. მოგეხსენებათ, ჩვენ საქართველოს მთავრობასთან არსებული პროგრამის 2021 წლის აპრილამდე გაგრძელების გადაწყვეტილება მივიღეთ და ჩვენ შევთანხმდით 2020 წლის ბიუჯეტის ძირითად პარამეტრებზე. ბიუჯეტის დეფიციტი კი 2.7%-ზე არის შეთანხმებული. ვფიქრობთ, რომ ბიუჯეტი სოციალურ გადასახდელებსა და კაპიტალურ დანახარჯებთან მიმართებით დაბალანსებულია. ამავდროულად ინარჩუნებს ფისკალური დისციპლინის პრინციპებს. მთლიანობაში ჩვენ ვფიქრობთ, რომ სახელმწიფოს მიერ გატარებული როგორც ფისკალური როგორ შეაფასებდით საქართველოს ეკონომიკურ მდგომარეობას რეგიონალურ ჭრილსა და უფრო ფართო კონტექსტში? საქართველო ევროპისა და აზიის გზაგასაყარზე მდებარეობს და თქვენი ეკონომიკური პროგრამა სწორად ცდილობს აღნიშნული მდებარეობის მაქსიმალურ კაპიტალიზებას. არაერთი პროგრამაა შექმნილი, რომელიც საქართველოს სატრანსპორტო და ლოგისტიკურ ჰაბად გარდაქმნისკენ არის მიმართული. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ეს ქვეყანა სამხრევ განვითარებაში დაეხმარება. უფრო ფართო ჭრილში შემიძლია ვთქვა, რომ საქართველოს მოქმედი ხელისუფლების ისევე როგორც წინა ხელისუფლების ეკონომიკური პოლიტიკისა და ზრდის სამოსავალი წერტილი იყო კერძო ბიზნესი. ბიზნესისთვის ხელსაყრელი გარემო შექმნისკენ სწრაფვა თვალნათლივ ჩანს მსოფლიო ბანკის Doing Business-ის რეიტინგშიც. წინა ანგარიშით მე-6-ზე, ახლა კი მე-7 ადგილზე ხართ. მთლიანობაში საქართველო ამ მხრივ ლიდერთა შორისაა. ამასთანავე რეგიონალურ ჭრილში ჩვენ ვხედავთ, რომ სახელმწიფოს ეკონომიკაში არ უჭირავს ისეთივე დიდი წილი, როგორც ეს რეგიონის ქვეყნებშია. როგორც საჯარო სამსახურში დასაქმებულთა ოდენობის, ასევე მთლიანად ეკონომიკაში არსებული წილის მიხედვით. რაც შეეხება ზრდის პერფორმანსს, თუკი ჩვენ CCH ჯგუფის საშუალოს შევხედავთ, 2018 წელს ჯგუფის საშუალო იყო 4.2%, თქვენი ზრდა კი 4.7% შეადგენდა. 2019 წლისთვის IMF-ის პროგნოზი რეგიონისთვის არის 4.4%, საქართველოსთვის კი ის 4.6%-ია. ზრდის შედეგები მეტნაკლებად რეგიონის ჯგუფის შედეგებთან არის თანხვედრაში. ლარის გაუფასურება ეკონომიკისთვის დღეს ყველაზე მთავარი პრობლემაა. ბოლო 12 თვის განმავლობაში გაცვლითი კურსი დოლართან მიმართებით დაახლოებით 10%-ით გაუფასურდა. თქვენი შეფასებით რა გავლენა აქვს მას სახელმწიფოს და კერძო კომპანიების გადახდის უნარიანობაზე? მაღალი დოლარიზაცია ერთ-ერთი მთავარი პრობლემაა და ის წარმოადგენს მოწყვლადობის ერთ-ერთ მთავარ მიზეზს. ამის გამო საქართველოს მთავრობა და ეროვნული ბანკი ცდილობენ შეამცირონ ეს დამოკიდებულება. თუმცა ამას დიდი დრო სჭირდება. სახელმწიფოს ვალდებულებების უდიდესი ნაწილი არის დოლარში ნომინირებული და გაუფასურება ზეწოლას ახდენს ქვეყნის ბიუჯეტის ბალანსზე. რაც შეეხება მოქალაქეებსა და ბიზნესებს, მათი ვალდებულებების თითქმის ნახევარი არის უცხოურ ვალუტაში ნომინირებული და გაუფასურება მათზე ახდენს ზეწოლას დავალების მომსახურებას ურთულებს. ჯერჯერობით ლარის გაუფასურება არის ისეთ დონეზე, რომლის მომსახურებაც არის შესაძლებელი. ჩვენ ვარაუდობთ, რომ 2019 წლის ბოლოს მთავრობის ვალის მოცულობა მთლიან შიდა პროდუქტთან მიმართებით 44%-ს გაუტოლდება. ჩვენი შეფასებით ვალის მდგრადობა არ დადგება საფრთხის ქვეშ ოდნავ უფრო დიდი გაუფასურების დროსაც. რაც შეეხება ვადაგადაცილებულ სესხებს, აქ ჩვენ ვხედავთ შედარებით მაღალ რისკს. თუმცა ვფიქრობთ, რომ სისტემას მისი გამკლავება შეუძლია, მაგრამ თუ გაგრძელდება გაუფასურების ტემპი, რა თქმა უნდა ეს ეკონომიკის უკლებლივ ყველა სექტორს დააწვება ტვირთად.
ჩემი უკანასკნელი კითხვა სახელმწიფო საკუთრებაში არსებულ საწარმოებს ეხება, რადგანაც მათ გასული წლების განმავლობაში საკმაოდ სოლიდური ზარალი აჩვენეს. როგორია თქვენი შეფასება სახელმწიფო საწარმოებთან მიმართებით? კონკრეტულად კი გვაინტერესებს თქვენი მოსაზრება ფისკალური სტაბილურობის შენარჩუნებაზე სახელმწიფო საწარმოების გავლენის შესახებ. What is your opinion about Look, I mean facts on the ground change. მოგეხსენებათ, რომ ჩვენ პროგრამაში განსაკუთრებულ ყურადღებას ვაქცევთ სახელმწიფო საწარმოების საკითხს. გრძელვადიან პერსპექტივაში სახელმწიფოს არ უნდა უნდოდეს, რომ სახელმწიფოს მიერ დაფუძნებული კომერციული სტრუქტურები ზარალზე მუშაობდნენ. ამასთანავე სახელმწიფო საწარმოები, რომლებიც რეალურად ასრულებენ მთავრობის ფუნქციებსა და ვალდებულებებს, ისინი უნდა იყვნენ ძირითადი მთავრობის ნაწილი და არა სახელმწიფო შეფასეები. რაც შეეხება არსებულ ზარალს, მისი მოცულობა უკანასკნელ პერიოდში არის გაზრდილი, მაგრამ ჩვენი აზრით ის არის ისეთ დონეზე, რომლის გამკლავებაც ქვეყანას შეუძლია. შესაბამისად, ჩვენ არ გვაქვს განსაკუთრებული შიში ამ მიმართულებით, თუმცა მთლიანობაში საქართველოს მთავრობასთან ერთად ამ საკითხზე ჩვენ განხილვები გვაქვს. ამ ინტერვიუს რა თქმა უნდა სრულად ნახავთ ჩვენს ვებგვერდზე და წერილობით ვერსიასაც აუცილებლად წაიკითხავს მკითხველი. ახლა კი დაპირებული გრიბოედოვის თეატრში ერთი დღით სპექტაკლი თანამედროვე ტექნოლოგიებმა მსახიობები კი სტარტაპებმა ჩაანაცვლეს, რადგან ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური ღონისძიების ევრაზიის სტარტაპ ჯილდოს რეგიონალური ფინალის ჩასატარებლად სწორედ ეს ადგილი იყო შერჩეული, რომელსაც 1000-ზე მეტი სტარტაპი ადგილობრივი და რეგიონული ეტაპიდან ესწრებოდა და 100-ზე მეტი ჟიური და ბრენდ ამბასადორი მათთან ერთად. როგორც ჩაიარა ამ ღონისძიებამდე, როგორია ბიზნეს აქსელერატორის სპარკის 10 თვის საქმიანობის შეჯამება, მარიამ ადამია მოგვიმზადა სიუჟეტი. ბიზნეს იდეების, ბიზნეს გეგმებად გადაქცევის ხელშეწყობისთვის თითქმის 1 წლის წინ თბილისში მერიისა და ევროკავშირის კოოპერაციის შედეგად ბიზნეს აქსელერატორის სპარკი შეიქმნა, რომელიც დღემდე სხვადასხვა სერვისის შეთავაზების გზით ინვესტიციის მოზიდვაში 400-მდე მცირე და საშუალო მეწარმეს დაეხმარა. ეს სწორედ ის სეგმენტია, რომელზეც აქსელერატორს აქვს სწორება. გარდა ამისა, თბილისის ბიზნეს აქსელერატორის სპარკი კონკურსის ევრაზიის სტარტაპ ჯილდოს პარტნიორი გახდა და ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური ღონისძიების რეგიონალური ფინალი საქართველოში ჩატარდა. შედეგად კი უკრაინა, მოლდოვა, თურქეთი, სომხეთი, რუსეთის ფედერაცია, აზერბაიჯანი, ბელორუსი და ახლა უკვე საქართველოც საერთაშორისო ეკოსისტემის ბაზარს საკუთარ სტარტაპებს აცნობს. ჩვენ გვესტუმრნენ მეზობელი ქვეყნებიდან სტარტაპერები, დამწყები ბიზნესმენები, ასევე მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი ბიზნეს აქსელერატორის პარკი არის ამაში ძალიან კტორად ჩართული და ეს მოგცემს შესაძლებლობას, რომ მომავალ წლებში ჩვენი სტარტაპერები, ქართული სტარტაპერები გავიდნენ გლობალზე, გავიდნენ მიიღონ ის გამოცდილება, რაც არის სხვა ქვეყნებში და მიაღწიონ, ასე ვთქვათ, თავისი ბრენდი გაიტანონ სხვა ქვეყნებში, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და სწორედ ამიტომ უწევთ ხარს ამ ღონისძიებას. ეს არის დამატებითი მოტივატორი ახალგაზრდა კომპანიებისთვის ან ახალი SME კომპანიებისთვის, ვინც თავისი ძლიერი კულტურა უნდა შექმნას, ჩამოაყალიბოს და ჭირდებათ მეტი მოტივაცია, რომ მათი გადადგმული თითოეული ნაბიჯი დაფასებული იქნეს. 1000-ზე მეტი სტარტაპი ადგილობრივ და რეგიონულ ეტაპზე ჟიურის 100-ზე მეტი წევრი და ბრენდ ამბასადორი. ეს არის გლობალური ევორდის კონკურსი, რომელიც 3 კონტინენტსა და 7 რეგიონს აერთიანებს. საერთაშორისო კონკურსი 20 ნომინაციას მოიცავს და 300 მილიონიან სწრაფად განვითარებად ეკოსისტემის ახალ ბაზარს ადგილობრივ, რეგიონულ და გლობალურ დონეზე ფარავს. ევრაზიის სტარტაპ ევორდი საქართველოში პირველად ტარდება და ის მხოლოდ დაჯილდოებას არ აერთიანებს, აერთიანებს სხვა საინტერესო ღონისძიებასაც, მათ შორის არის საერთაშორისო ჰაკათონი ჰაკმეაუთი, სადაც 100-მა დეველოპერმა 10 სხვა ქვეყნიდან მიიღო მონაწილეობა და მათ შორის საქართველოს დეველოპერებმაც მიიღეს მონაწილეობა. ამას გარდა პლუს ჩატარდა ეკოსისტემ სამიტი, რომელიც ჩვენ ქვეყნისთვის არის პირველი, სადაც 10-მდე ეკოსისტემის წარმომადგენელი იღებდა მონაწილეობას და საუბარი ეხებოდა როგორც ევროპის ბაზარზე გასვლას, ასევე სხვადასხვა პანელურ დისკუსიებს, რომელიც ჩვენ ქვეყნისთვის მნიშვნელოვანია იქიდან გამომდინარე, რომ მთელი ქვეყანა ვცდილობთ იმას, რომ ქართული სტარტაპები რამდენად უცხოურ აქსელერატორებში მოხვდნენ. კონკურსში მონაწილე სტარტაპებს შესაძლებლობა ჰქონდათ გაცნობოდნენ საერთაშორისო დონის პარტნიორებს, ინვესტორებს, ექსპერტებს, ინკუბატორებს, აქსელერატორებს, ხოლო კონკურსის მიზანია დაეხმაროს ბიზნესებს და სხვადასხვა კოოპერაციის წარმომადგენლებს გლობალურ პლატფორმაზე აღმოაჩინონ ინოვაციური სტარტაპების ახალი თაობა და დაეხმარონ მათ თქვან ახალი თავიანთი სიტყვა მსოფლიოს მასშტაბით.
So Georgia is in the perfect location. საქართველო მიმზიდველი ქვეყანაა პირველ რიგში თავისი ლოკაციიდან გამომდინარე, რადგან მეზობლად ყავთ სომხეთი, აზერბაიჯანი, თურქეთი და ყველა ის ქვეყანა, რომელიც დაჯილდოებაში იღებს მონაწილეობას. ამიტომაც შევარჩიეთ ფინალის ჩასატარებლად სწორედ საქართველო. რიგით მეორე მიზეზი კი ტექნოლოგიებისა და ინოვაციებს უკავშირდება, რომლებიც ამ ქვეყანაში უყვართ და საკმაოდ სწრაფად მზარდი და განვითარებადი მიმართულებაა. რაც შეეხება რჩევას, რომელიც შემიძლია მივცეს სტარტაპებს, არის ის, რომ არ დანებდნენ. თუ კი არ გაჩერდებიან, გააგრძელებენ სვლას წინ, ისინი მიაღწევენ წარმატებას გლობალური მასშტაბით. თავარია არ შეგაშინდეთ მარცხის, რადგან ეს თამაშის გარდაუვალი წესია. სტარტაპებმა უკვე გაიარეს ნომინაციის ეტაპი და ჩაერთნენ ონლაინ შეჯიბრში. თითოეულ კატეგორიაში საუკეთესოები ადგილობრივი ეკოსისტემის ექსპერტებმა შეარჩიეს. ახლა კი რეგიონულ ფინალზე წარდგნენ. გრიბოედოვის თეატრი, საერთაშორისო ეკოსისტემის 400-მდე წარმომადგენელი და ბევრი ინოვაცია. ასეთია პროექტის მასშტაბები, რომელიც მიზნად ისევ და ისევ ქვეყნის ეკონომიკურ ზრდას ისახავს. გერგ ხო გახსოვს საქმეების მოყურებელს ფერადპურებზე რომ უყურებოდით რამდენიმე დღეს წინ. საომეჭიპაშვილმა არ მოისვენა და გადაწყვიტა რომ რა თქმა უნდა ეს ყველაფერი საკუთარი თვალით ენახა. საქართველოში ჭარხლის, სტაფილოს, ისპანახის და ჩაკაფურის პური გამოჩნდა. პროდუქციას კომპანია სენვია წარმოებს, რომელიც BMG-ის კომპანიის მარკეტინგის ხელმძღვანელმა საბა მაჩხაშვილმა განუცხადა, პური ბაზარზე უკვე ერთი თვეა რაც გამოჩნდა და ამ ეტაპზე პროდუქცია მხოლოდ სევიში იყიდება. სევია თუ სენვია? მე ამერია ესე იგი, სევი. მე მგონი სევი. კარგი. როგორი არის ფერადი პურები და სად შეგვიძლია მას მივაგნოთ? ამაზე საომეჭიპაშვილმა იზრუნვა რომ ყველაფერში გავარკვევთ. ძალიან მაგარი სიუჟეტიც გამოვიდა არჩეულებრივ კომპანიაზე წარმატებები მათ. სენვიმ დაიწყო 2018 წელს. დავიწყეთ სწრაფი კვებით და საკმაოდ სწრაფად გავხდით ესე ვთქვათ ხალხში პოპულარულები. დღეისთვის უკვე ჩვენ გვაქვს რამოდენიმე მიმდინარეობა. ერთ-ერთი არის კონდიტერია, რომლის ფრანგული ხაზი გვაქვს. არის საოცრად ესე ვთქვათ პოპულარული ჩვენ საზოგადოებაში. ასევე გვაქვს კაფეტერია, გვაქვს მოლეკულური რესტორანი, რომელიც ძალიან მაღალი დონის არის. ყურფუნთუშეულის ხაზი, რომელიც მართლა ძალიან საინტერესოა, გამომდინარე იქიდან რომ არის აბსოლუტურად ჯანსაღი. მაგალითად სტაფილოს პური, ჭარხლის პური, ისპანახის პური და ასე შემდეგ. ინვესტიციის თანხა საკმაოდ დიდი თანხაა, რადგან ინტერიერსაც რომ უყურებთ, საკმაოდ მაღალი დონის არის ყველაფერი. ჩვენ გვყავს 35 თანამშრომელი. ყველა არის მაღალი კვალიფიკაციის მქონე, რადგან ჩვენ კვირაში ერთხელ მაინც ვატარებთ ტრეინინგებს. ფასები არის საკმაოდ მისაღები. თუნდაც კაფეტერიის მენიუში, ასევე ეხლა რასაც ვაპირებთ ჩვენ დიეტურ ესე ვთქვათ ხაზს, ჩვენ შევქმნით ისეთ პროდუქტს, რომელიც შეეძლებათ მიირთვან დიაბეტის მქონე ადამიანებმა. ვაპირებთ კიდევ მოვიყვანოთ სპეციალურად სენვისთვის ცნობილი დიეტოლოგი, რომელიც ითანამშრომლებს ჩვენთან, მოგცემს რჩევებს თუ როგორი პროდუქტი შევქმნათ, რომ იყოს ჩვენი ესე ვთქვათ მომხმარებლისთვის აბსოლუტურად სასარგებლო. გადავწყვიტეთ რომ შევცვალოთ შაქრის შემცვლელი, გამოვიგონოთ და ისე შევქმნათ პროდუქტი, ტორტები, ნამცხრები და ეს ყველაფერი ჩვენ შევთავაზოთ ჩვენს სტუმრებს. ასევე ვაპირებთ ყურფუნთუშეულის ესე ვთქვათ ხაზის გაზრდასაც, რესტორნის ესე ვთქვათ უფრო მასშტაბური ხასიათის მიცემას და ძალიან ბევრი სხვა გეგმა გვაქვს კიდევ. ასეთი ხო და საქმიანი ფინალი იყო. სენვი არ შეგვშლია, დიახ, სენვია. წარმატებები მათ, წარმატებები ქართულ ბიზნეს ბარაკა. ამ წლის ბოლოს სამთრის პირველივე დღეები ესე დავიწყეთ, რომ 2 დეკემბრის საქმიანი დილა დასრულებულია. ჩვენ ახლა გავალთ რეკლამაზე და შემდეგ ესტაფეტას უკვე ჩაიბარებს ტელევიზიული საინფორმაციო სამსახური. წინ საკმაოდ საინტერესო დღე გელით, ყველას საქმიან და ბარაკიან კვირაულს გისურვებთ. ბედნიერ დღე.